ადამიანი აღჭურვილი მხოლოდ ჩაკუჩით ნებისმიერ პრობლემას უყურებს როგორც ლურსმანს, ხო? პარადოქსულია ეს. General Electric კომპანიას არ უღირს მილიონების ინვესტირება იმ ჭანჭიკში, რომელიც შეიძლება 5 წელი ვერ გაყიდოს. როგორ მოძებნოს ფლამინგოები? ანუ როგორ შეძლოს გამოხშიროს ამ ბიზნესებში? ჩასაფრებული გონება ყველგან პოულობს მასწავლებლებს. მასწავლებელი არ არის მარტო აუდიტორიაში. ეს არის ზედაპირზე, რაც ყველამ ვიცით. ქეში აწიო თან აქციების გამოშვების დროს შენი ბიზნესი მინიმუმ 10-ზე მრავლდება და ისე გადის IPO-ზე. კომპანიამ რა მასშტაბს უნდა მიაღწიოს, მას კონდეს უკვე საკუთარი აქციები, რომ მერე ეს აქციები გაიყიდოს. ლიმუზინი ემსახურება, მობძანდი, დაბძანდი და ეკო აქ და მოვიდა ვიღაც მუშა და ეუნება ეს ჩვენ დაგუბრიდავს. არა. სერიოზული პოდკასტი. სალამი ჩემო ოქროებო, პოდკასტი არა სერიოზული, ისევ და ისევ თქვენთან ერთადაა შეგახსენებთ არხის გენერალური სპონსორი კონტენტის წარდგენი არის აჭარაბეთი. დღეს ძალიან საინტერესო და განსხვავებული პოდკასტი გველოდება. ბატონი ჯაბადი ხამინჯია არის დღეს ჩვენთან ერთად. მსგავსი სპეციფიკის პოდკასტი მე არ მახსენდება 6 წელია. დღეს ბიზნესებზე გვექნება ლაპარაკი, მე ხო ძალიან ცნობილი და გათვითცნობიერებული პერსონა ვარ ამ ამბავში, მაგრამ ამიტომ მოვიყვანე ადამიანი, ვინც მართლაც გათვითცნობიერებულია ამ თემაში. მოგესალმები ჯაბა ბატონო პირველ რიგში. სალამი. მადლობა სტუმრობისათვის. მოდი ესე ვქნათ რა. სანამ გაპრანჭვას დავიწყებ და რაღაცა კითხვებს მოგაყრით. ვინც არ გიცნობ, შემთხვევით ვაი და დაიარება ერთი 7 კაცი ეგეთი ხო ჩვენი მოყურებელია. მეორე დაიარება. მოდი გავაცნო თქვენი თავი. მე ახლა რო დავიწყო რაღაცა მაქსიდან და რაღაცეები რო დავიწყო, ჯობია თქვენი რეგალიები ჩამოთვალოთ სანამ შევყვებით ლაპარაკს. მივესალმები შენს მსმენელებს, იქით ხარ ეს მე ვზივარ ხომ ხშირად ჩემ ბავშვებს. მადლობა მაგისთვის ბავშვებს მოკითხვა, რა ხელები არიან? 15, 14, 11. რა ბავშვებს მოკითხვა თქვენ გენასვალეთ მოკითხვა. ხო და მოკლედ რო ვესალმებიან ხოლმე მეც სიამოვნებს იქით ხარ ეს ვღებულობ და მეც მივესალმები შენს ბევრ მსმენელს ძალიან. შევეცდები მეც რომ რაღაც საინტერესო ისეთი დავდგათ ერთად. დავდგათ. ჩემი რეგალიები შემდეგნაირად ჟღერს, რომ მე დიდი ხნის განმავლობაში მუშაობდი მაქტიკომში. ბოლოს ვიყავი გენერალური დირექტორის მოადგილე, შემდეგ მაქტიკომმა რო შეიძინა ეს კომპანია დელტაკომი და კავკასუს ონლაინი. ამ მერჯინგში ვღებულობდი მონაწილეობას და ეხლა ვარ დელტაკომში ადმინისტრაციის სამსახურს ვურირებ და ასევე მაქვს ჩემი საინვესტიციო კომპანია, სადაც ინვესტორების კაპიტალს ვაპარკინგებ, ანუ ინვესტირებას ვაკეთებ კომპანიის აქციებში. ანუ ეს ნიშნავს იმას, რომ თანხას გაბარებენ და ანაწილებთ მე ვყიდულობ კომპანიის აქციებს. მაგას რა ფინანსური კონსულტანტი ესე ეძახიან. მანი მენეჯერს ეძახიან, ესე ხო. მანი მენეჯერი. ამერიკაში დასავლეთში ამას ეძახიან მანი მენეჯერს. ადამიანს, რომელსაც მიადო ფინანსებს. ადამიანი, რომელიც ერკვევა სად და სარფიანად სად დააპარკინგოს კაპიტალი. დაპარკინგება მომწონს ეს სიტყვა. სად შეინახოს ეს კაპიტალი აქციებზე საუბარი და ასევე მართავ 4 კერძო ანგარიშს. კერძო ტიპების ადამიანების ანგარიშს. ასევე წიგნია. ასევე ვარ წიგნის ავტორი მენტალური შაბლონები და ეს წიგნიც აი ამას მოვარგე, იცი? ეს შაბლონები ამ შაბლონების ქვეშ ნაგულისხმები არის ის იარაღები, რომელი იარაღებიც პრაგმატული აზროვნების დროს გეხმარება მიიღო მაქსიმალურად სწორთან მიახლოებული გადაწყვეტილებები. ხო და ეს შაბლონების თემა არის ის, რომ ამ წიგნში ჩემს წიგნში შევიტანე ჯერჯერობით 31 შაბლონი, ანუ მეორე ნაწილსაც ვაპირებ, პროცესში ვარ. ეს 31 შაბლონი არის მოკლედ შაბლონებში რა ზღურისვap, იცი? ადამიანი აღჭურვილი მხოლოდ ჩაკუჩით ნებისმიერ პრობლემას უყურებს როგორც ლურსმანს, ხო? ამ შემთხვევაში შაბლონი ერთი ჩაკუჩიში ერთი შაბლონია. შენ თუ ერთი შაბლონი გაქვს, პრობლემას ბევრს ვერ გაუმკლავდები, სადაც სახრახნესია საჭირო, სადაც თხელტუჩა არ იცი ეგ თემა. ამიტომ შაბლონები არის სხვადასხვა მეცნიერულ დარგებიდან ფუნდამენტალური ძირითადი საკითხების კარგად ცოდნა და ეს შენი გონება არის, შენი ხურჯინი, წარმოიდგინე იარაღების ყუთი, სადაც გაქვს ეს ცოდნა, მაგალითად ალბათობის თეორია, ხო, იქ რაღაც ბეიზის თეორია, მათემატიკიდან, ფიზიკიდან, ენერგეტიკის მუდმივების კანონი, ეკონომიკა, რაღაც discount cash flow მოდელი, აი ეს ბევრი გაქვს და შენ შეგიძლია ამ შაბლონების ერთმანეთთან კონექშენების გაკეთებით რაღაც ახალი გადაწყვეტილება მიიღო, რომელიც
ფურცელზე არ წერია. უბრალოდ მიხვდე ბევრი რაღაცის გამოყენებით, აბა ეს როგორ შეიძლება იქნებოდეს. ჩემი წიგნის სტრუქტურა ამ შაბლონების ერთმანეთთან კავშირის ასახავს. ბევრი მაგალითი მაქვს, ბიზნეს მაგალითი მოყვანილი და მე ამ ბიზნეს მაგალითებს ვიხილავ სხვადასხვა შაბლონებით. აი როგორ გადაწყდეს წიგნი ეგ არის. ამ წიგნის გასაგებად აუცილებლად საჭიროა სიტყვაზე ფინანსისტის განათლება? საერთოდ არ არის ფინანსისტი საჭირო. ხო. წიგნის გასაგებად კი არა, მე თუ მკითხავ ინვესტირებაში ფინანსისტი არ არის აუცილებელი იყო. მეცაც გეტყვი. როგორ ვთქვა, იცი? სტატისტიკა იყო სადაც მოყვანილი, რომ საუკეთესო ბანკირები არ არიან კარგი ინვესტორები. პარადოქსულად ჭრეს, ხო? პარადოქსია, კი. ხო, რაღაცა პარადოქსული ამბავია რა. კი. და ბიზნესის შეფასება, ხო, აი როგორ სად დააპარკინგო კაპიტალი, სად რომელი კომპანიის აქციები იყიდო, ეს სულ არ დგას ფინანსური მოდელის და ფინანსური აი კოეფიციენტების, ფინანსებს აქვთ ესეთი კოეფიციენტები, ამ კოეფიციენტების გამოთვლით თვლიან ეს კომპანია იაფია თუ ძვირია. სინამდვილეში Excel-ის ფაილი რო ავიღოთ, ხო? ბიზნესში ინვესტირებისთვის შენ თუ Excel-ი გჭირდება, ის ბიზნესი არ ფას გადადის. ხო. ინვესტირება მე თუ მკითხავ არის უფრო storytelling-ის ამბავი ჯერ. და მერე არის უკვე ეს მოდელები და მათემატიკა მერე ერთვება. მთავარი არის ის რომ მე რო ინვესტირებას ვაკეთებ ბიზნესში, როგორ მოგიყვები ამას შენ. აი როგორ ჩაგაბავ ის ფინანსისტობა არ არის საჭირო, როგორ ჩაგაბავ იმაში რომ ვა რა მაგარი ბიზნესი, აი ამას როგორ გათქმევინებ და შენ თუ ამაში დაგაინტერესე ის Excel-ის ფაილი და მე მარჟების დათვლა ხო მომგებიანობის იგივე კოეფიციენტი PE კოეფიციენტი PEG რაღაც return on investing capital მოკლედ ბევრია ეს მერე მოდის და ბევრ ფინანსის გონია რომ ეგ არის ჯერ და მერეა სხვა და არა და ჯერ ეს არის და მერეა ის რა და ამის მაგალითად მოყვე თავისთავად უნდა ჩავშალოთ ახლა აი ამას წინათ წავიკითხე აგეთი წიგნი The Flamingo Smile ეს წიგნი დაწერილია Matthew J. Goldy-ის მიერ 84 წელს დაწერილი წიგნია და ეს Matthew J. Goldy იყო ბრილიანტი გონების პატრონი ანთროპოლოგი იყო ხო არანაირი ფინანსისტი და არანაირი ბიზნესმენი ეს იყო ანთროპოლოგი იყო ევოლუციურ ბიოლოგიაში კარგად ცნობილი და მოკლედ ეს წიგნი The Flamingo Smile არის წიგნი იცი რაზე აი მოყვანილი ყავს ცხოველები და ამ ცხოველებს რა კონკურენტული უპირატესობები გააჩნიათ კონკრეტულ ფილდზე, კონკრეტულ ადგილზე. როგორ გადარჩებიან ეს ტიპები? აი რა აქვთ თავდაცვის და თავდასხმის მექანიზმები. ხო. და ჩემს წიგნში მენტალურ შაბლონებში მე ხშირად ვიხილავ იმას, რომ ბიზნესი ხშირად ეკონომიური ლანდშაფტი, ხო, სადაც ბევრი ბიზნესი სუნთქავს, ხო, ერთმანეთს ებრძვიან ბაზრის წილისთვის, ხო, გინდა პოდკასტები ავიღოთ, გინდა კავშირი გამო, რაც გინდა ბაზრის წილზე არის ბრძოლა, ხო? რო დაუკვირდე, ეს ბიზნეს ერთეულები ყველა პატარა ცხოველია, ესე ვთქვათ, უჯრედია, გადარჩენისთვის ყველა ირვის. ზუსტად იგივე ხდება ეკოლოგიურ ბიოსამყაროში. და ამ ტიპის წიგნს რო კითხულობდი, Flamingo Smile იქ ბევრი მე რო კითხულობ წიგნს ესე მიყვები ხო ჰორიზონტალურად და თუ სადმე ბრილიანტი მოხდა ხო ესეთი მე ვცდილობ რომ ჩავიდე სიღრმეებში ამ წიგნში ძალიან ბევრგან ჩავედი სიღრმეში ესეთი წიგნია რა ერთ-ერთი სიღრმის ჩასვლას ყვები ახლა სადღაც გავჩერდი ფლამინგოზე აღწერს რომ წარმოიდგინე ევოლუციურად ხო რომ დააკვირდე ნებისმიერ ცხოველს ფრინველს ქვეწარმავას ყველას ქვედაყბა არის მოძრავი. ჩიტის ქვედაყბა მოძრავია, ძაღლის, ლეოპარდის, ადამიანის, ანუ ზედაყბა თლიანად თავის ქალაზეა დამაგრებული და ქვედაყბა მოძრავს. ეხლა წარმოიდგინე შენ რომ ზედაყბა რო იყოს მოძრავი. ტვინი არის 3 კილო. შენ წარმოიდგინე ღეჭვის დროს 3 კილოიანი გირი უნდა აწიო, ანუ თელი შენი თავის ქალა რო ქვედაყბაზე იყოს და ეს რო ამოძრავო. დაი ვერ შეჭამდებს, გამხდარი იქნები. და ფლამინგოს ეს აქვს პირიქით, ანუ ერთადერთი ფრინველი, ერთადერთი ძუძუმწოვარი არა, ფრინველია, რომელსაც თავის ქალა აქვს უხეშად შემოტრია. ხო გახსოვს ფლამინგო? რა როჟა, ვარდისფერი, ლამაზი. წალფეხა ჯიგარი, წალფეხზე კოხტარი ასეთ მოჭრილი, მოყვება. აი მაგას, ანუ ქვედა მთელი თავის ქალა ქვედაყბაზე აქვს, მემაგრებო ზედა იმას ამოძრავებს მაგრამ. რა უცნაური, რომ მარტო მაგას აქვს ეგეთი რა. ხა უყურე ეს რაში ჭირდება? მთავარი მუღამი ეგ არის, რომ რა მასტია ეს, რატო აქვს ესე, ამას ესე. რო დაუკვირდე ფლამინგო როგორ ჭამს, იცი, წყალში ჩაყოფს თავს
ეს ნისკარტის წაწვეტებას დებს ქვევით წყლის ფსკერზე და ესე ამ ნისკარტს, ანუ ეს მსუბუქია ზედა, ანუ წესით ზედა ადგილი წყალში ხდება ქვედა, ანუ ქვედა ყბა ხდება უხეშად. ამას ურტყავს იმას, რა ქვია, ფსკერს. და ფსკერზე არის მოლუსკები, რაღაც ესეთი კრივეტები, რაღაც წყალმცენარეების თესლები და იმას რო ურტყავს ვიბრაციის შედეგად წყალში ходит, წყალში აიწევა. და მე ენა აქვს როგორც შპრიცი, აი უკან წყალი რო ამოიღო. ამით იწოვს და უკან უშვებს. ამას წამში აკეთებს 5-ჯერ. წარმოიდგინე რა სიჩქარით აკეთებს ამ შეწოვა გაწოვას და თან ყლაპავს პირდაღმა. და პირში აქვს კიდე ეს საცეცები ისეთი აი ჯაგრისის მაგვარი, რომელიც წყალს ფილტრავს და ტოვებს საჭმელს. ეხა იდეა ეს არის, რომ ამის თავქვეა მოტრიალება რომ არ კონდეს სხვანაირი პირის აგებულება, ამას სხვანაირი პირის აგებულება, ეს ასე ვერ შეჭამდა. ანუ მე იმის მინდა რომ გარემოებამ რა მილიონობით წლის განმავლობაში ევოლუცია მიიყვანა ისე რომ ფლამინგო აი ამ ასე იკვებება. ეს ერთი, მეორე ის ისეთ გარემოში ცხოვრობს, სადაც ეს წყალები, ეს ტბები ტანზანიაში არის მაგალითად ერთ-ერთი დიდი აკვატორია, სადაც აი ამ ტბაზე უამრავი ფლამინგო ბინადრობს. ეს ტბები არის მარილიანი, ძალიან მარილიანია და თან არის კაუსტიკური სოდა შეიცავს. ანუ კაუსტიკური სოდა არის ქიმიური ელემენტი, ანუ მომწამლელია რა, კლავს ადამიანს. და დიდი რაოდენობით შეიცავს ამ კაუსტიკურ სოდას და ვერც გიენა, ვერც გარეული ძაღლი, ვერც ვერავინ ტაცებელი ამ წყალში ვერ შედის, იმიტომ რომ ხორცს გააცლის ეგრევე იმიდან. ანუ ფაქტიურად ფლამინგოზე არავინ არ ნადირობს. ანუ ტაცებელი ტიპი ფლამინგოზე არ მიდის. იქ თევზები არ არიან. ეს ჭამს აი რაც გითხარი მოლუსკებს და რატო არ იწვის მისი ფეხები? მისი ფეხები ჩექმები აცვია ისეთი, რომელსაც ეს კაუსტიკური სოდა ვერაფერს ვერ უშვება. ევოლუციის საჩუქარი. ეს მეორე ინგრედიენტი. მესამე აქვს ის, რომ თვალებს ქვევით აქვს ლანდები, ანუ ჯირკვალი, რომელიც ამ მარილიან წყალი რო გადაყვება, სისხლში რომ მოხდება ეს მარილი, ეს ფილტრავს და გამოვა გარეთ. ანუ მე ახლა ამის იმის თქმა მინდა, რომ ამ გარემოში სადაც ფლამინგო ცხოვრობს, მაშინ რატო ის გადარჩება და ცხოვრობს, ხო, იქ ის უკონკურენტოა. მას კონკურენტი იქ არ ყავს. იქ მას საჭმელში ვერავინ ვერ ეცილება. გამიგე? და თანაც შთამომავლობის გამრავლების მხრივ მისი ბარტყები შემაღლებულ ბორძვია ერთადერთი ტაცებელი ფრინველი და ისიც თუ გამაზა და თუ აცდა თუ მოხვდა იმ დინარეში დაიწვევა, ანუ დღეში ჩავარდება. ამიტომ მისი გამრავლების და გადარჩენის მექანიზმი ძალიან კარგი იდეალურად არის მოწყობილი ზედ. ეხლა მე ამას რატო უყვები, იცი რომ ეს ისტორია მოგეწონა? ძალიან საინტერესოა, რა თქმა უნდა. ფლამინგო რო ბიზნესი იყოს. იყიდი ამ ბიზნესს. წარმოიდგინე რა არგუმენტები გითხარი. უკონკურენტოა, პროდუქტს ყიდის, ანუ მისი ბაზარი კონკურენტი არ ყავს. დიდი ალბათობით კი. შესაბამისად აღჭურვილია შესანიშნავად იმ ადაპტირებისთვის, ვერავინ ვერ შედის რომ კონკურენციას გაუწიოს, იმიტომ რომ სხვა ნავიკები ჭირდება იქ შესვლას. აი მაგალითად და მეორე მომენტი კიდე რა აქვს, იცი რომ არსებობს ეგეთი კოეფიციენტი ფინანსურ სამყაროში, ანუ ROIC ეძახიან ინვესტირებული კაპიტალის ამონაგები. აი მაგალითად შენ ამზადებ კამფეტს. ჯოხზე კამფეტი და ეს კამფეტი ღირს ერთი ლარი. მაგრამ ამ კამფეტის დამზადება გიждდება 80 თეთრი. ჯოხი, ფერი, შაქარი, რა, შეფუთვა რაღაც. ანუ შენი ამონაგები, ინვესტირებული კაპიტალის ამონაგები არის 20 კაპიკი, ანუ 20% გაქვს. ეხლა ეს კოეფიციენტი რო გადავიტანოთ იქით ფლამინგოსთან, ხო? არსებობს ეგეთი მიდგომა, რა ენერგიას ხარჯავს ცხოველი კალორიების მისაღებად. ანუ მაგალითად არის ჩიტი, რომელიც დაფრინავს ერთ თევზს დაიჭერს, გადაყლაპავს და მეორე თევზს სანამ დაიჭერს, ეს კალორიები დამწვარი აქვს, იმიტომ შეიძლება იმდენი იფრინოს, ანუ ხტები რას გეუბნები, გაცემული ენერგია და მიღებული კალორიები ახლოს არის. 20%-ით არ არის ამ კამფეტთან მიმართება. ფლამინგოს შემთხვევაში ის დგას, მას არ უწევს კონკურენციას არავინ, სადაც თავჩაყოფს იქ ჭამს. ანუ გაცემული ენერგია და მიღებული კალორია არის 10 თეთრს ხარჯავს და 90 თეთრს. ჩვენიერ მარჟაზეა. შესანიშნავი მარჟა აქვს. არწივს არ აქვს ეგეთი მარჟა. ეხლა არწივი რო ბიზნესი იყოს. არწივი რო ბიზნესი იყოს და ფლამინგო რო ბიზნესი იყოს და ჩვენ კაპიტალი გქონდეს საინვესტიციო. რა თქმა უნდა დავაბანდებით ფლამინგოში. ეხლა მე გიო ამას რატო უყვები, იცი რომ? ხო, მაგრამ ფლამინგოსნაირ ბიზნესები. ხო და მაგაზე გადავდივარ. მან მივდივარ ეხლა რომ
მე იმის თქმა მინდა ამითი რომ ინვესტირება კიდევ ამბობ არ არის ციფრები და Excel-ის ფაილი. ინვესტირება არის ესეთი storytelling, რა აქვს ბიზნეს ისეთი, სადაც კონკურენტები ვერ წაართმევენ ბაზრის წილს. რა უსვია, რა თავდაცვა აქ ეგეთი. ფლამინგოს აქ ეგ თავდაცვა რამდენი გითხარი იმ ბაზარზე ვერავინ ვერ შედის, ფეხი ესეთი აქ, ის აქ, ეს აქ, მოკლედ და მარტო ჭამს, ხო? და ფლამინგო გვასწავლის აქ ამ გაკვეთილიდან იმას, რომ შენ თუ აკეთებ იმას, რასაც აკეთებს ყველა და ამ თემაში საუკეთესო ხარ, შენ ყველა ვარიანტში წააწყდები დიდ კონკურენციას და შენი გამარჯვების ინგრედიენტი ეს დროა. ანუ დროის განმავლობაში თუ შენ არ დანებდები და ხარისხს არ დააგდებ და შეუბერავ და დიდი ხნის განმავლობაში საუკეთესო იქნები, მომხმარებელი ადრე თუ ვიან მიხვდება, რომ შენ 30 კონკურენტ შორის შენ კაი ტიპი ხარ, მაგრამ შენ გაძლება, ანუ წყლის ქვეშ გაძლება, ანუ ჟანგბადი გინდა რომ ეს შეინარჩუნო მანამდე. ფლამინგოს შემთხვევაში კონკურენტი არ ყავს მას რა. ეგრევე გინდა არ გინდა მას უნდა მიადგე რა. და ეს ბიზნესი სად არის? ეხლა ესეთი ბიზნესები არსებობს. აი მაგალითად გეტყვი ესეთი ბიზნესი არსებობს, ეგეთი Transgen Corporation-ი არის ეგეთი. ბევრი ეგეთი, მაგრამ აი გუნა ბევრია. კი, ბევრია, უნდა მოძებნო. ხო და მაგის თქმა მინდა რომ ინვესტირება კაკრას ამისთანა ბიზნესების ძებნაა. ინვესტირება კი არ არის კაი პროდუქტს უშვებს და მარჯა დიდია. ოკეი, მარჯა დიდია, კაი პროდუქტს უშვებს, მაგრამ ჩემთვის ამოსავალი კითხვა რა არის, იცი, ხვალას გააგზელებს ეს ამ მარჯით მოგებას, ზეგაც, რა, ისეთი რომ ვიღაცამ რომ დაინახოს ამ ხელა მარჯა აქვს, ამ მოგებას ეგრევე შევარდება და დაუწყებს ბაზრის გაყოფას. ამას რა აქვს თავდაცვა იმისი რომ ეს ბაზარი დაიცვას, ეს მარჯა შეინარჩუნოს. აი აღმაშენებელზე ერთმა გახსნა ბადრე მახსოვს რესტორანი, მეორემ და მანქანები ბევრი დგას, მიაყენა, მეორე გახსნა, მესამე ჩავიდა რესტორანი. აი რითი იცავს თავს, რა აქვს ის, რომ აი ფლამენგოს ამბავში როგორ ვერ შედის ტიპი იმ კაუსტიკური სოდით სავსე წყალში, რა აქვს თავდაცვა. შენ თუ ამ კითხვებზე პასუხს გასცემ ბიზნესის თვალსაზრისით, იმ ბიზნესში Excel-ის ფაილიც არ გჭირდება, პირდაპირ ღირს ინვესტირება. ეხა როგორც მე დავეწე ამ სქემას რა. სიტყვა ინვესტირება რასთან ასოცირდება ჩემთან? მე ვარ იგითი ბჭყალებში ობივატელი, რომელმაც ინვესტირება იცოდა აი ესე გაგების დონეზე გავიგე დედიკომე მირო არის, მაგ დონეზე ეს ფრაზა, მე შემოვიდა აქციების ყიდვის ფუნქცია, საქართველოს ბანკს და TBC-ს აქვს თუ სწორად მახსოვს. და მეც რაღაცა როგორც აი შაბლონურად გავყევი, რომ აი Apple, ხო, Google გაგვიგია და ეს არის ქვასხეთქავს სიტყვები რა. დღეს ყოველ შემთხვევაში შეიძლება 30 წლის წინ ეს არ ყოფილიყო, know-how იყო და იგივე ფლამენგო იყო, მაგრამ დღეს აი რაღაცა მეც ვიყიდე იქ 30 Netflix-ი, $40 ის, მაგრამ ეს არის ზედაპირზე, რაც ყველამ ვიცით, შესაბამისად, ეგ არის ახ მეორე თავი, რასაც თქვენი მონათხრობია, ხო? ანუ აქ თავარია რომ აი ამ Google-ებში, Netflix-ებში გავწიოთ, გამოვწიოთ და მოვძებნოთ ის ფლამენკო, რომელიც შეიძლება იმ სახელის მატარებელი ჯერ არ არის, მაგრამ პოტენციალი და პერსპექტივა აქვს რომ იყოს ეგეთი. დიახ. სწორად ზუსტად ეგ არის. და ეს კომპანია ეხა რაზეც ვსაუბრობ, ხო, აი მაგალითად არის ეგეთი აერონავტიკის სფეროში ძალიან ბევრი კომპანია ცდილობს რომ მაგალითად Boeing-ს ან Airbus დაუმზადოს ყველა ნაწილი, ძრავი, შასი, ფუზელიაჟი, ფრთები, ყველაფერი, ხო? და ამ ბიზნესში კონკურენცია ესეთი მყარია რა. ბევრი კომპანია არ არის, იმიტომ რომ ამ ბიზნესში შესვლა ძალიან დიდ რეგულაციებს მოიწევს. ეხლა შე რომ თვითმფრინავის ნაწილს უმზადებს იმის სკროლის ნაწილი ხო არა, იქ რომ გახსნეს იქ ვერ გადააყენებ ამას შანსი არა. უსერიოზული ეს რეგულაციების ქვეშ არის. ამ ბიზნესში ნებისმიერი კომპანიის აქციის ყიდვა ღირს, მაგრამ ეს კომპანია რომელსაც ვსაუბრობ, ის კაკრას არის აი ტოქსიკურ ნიადაგში ცხოვრობს, იმ კაუსტიკურ სოდაში ცხოვრობს. ეს კომპანია არის წეღარო თქვი Transgen, რომელიც აწარმოებს იცი როგორ ნაწილებს თვითმფრინავის პრობლემა არა ძრავს გაგიკეთებ და ფუზელიაჟს და მე ამებს არ აკეთებს მაგალითად აი ვენტილატორის ისენი რო არის ასაწევი თვითმფრინავში ხო იცი არავის რო არაზრად არ მოუვა ამის კეთება ან კონკრეტულად ჩამრთვალ გამომრთვალს თვითმფრინავში ან სკამის სავარძლის ქვევით სამაგრ თითქოს არაფერი, მაგრამ საჭირო ნივთები. ჭანჭიქს, რომელიც სხვანაირია, გეომეტრია სხვანაირია. ეს ნაწილი ამ ნაწილებზე არავინ არ იბრძვის.
მე მინდა რატო მოხმარება ისეთი არ არის? ძალიან მცირე მოხმარების ნაწილებია. ეხლა მაგალითად General Electric კომპანიას არ უღირს მილიონების ინვესტირება იმ ჭანჭიკში, რომელიც შეიძლება 5 წელი ვერ გაყიდოს. და თუ გაყიდის, მოუგოს 30%. ეს აკეთებს ამას. მაგრამ ეს პროფილირებული არის ეს კომპანია არა ახალ თვითმფრინავებზე, არამედ ძველი 20-30 წლის თვითმფრინავებზე. ანუ იმ ნაწილებს აკეთებს, რომელიც 20 წელს გადაცდება. ისინი ხო დაფრინავენ კიდე. იმათვის გაყიდვების turnover-ი, ანუ ბრუნვა, გაფუჭდა გამოცვალე, უფრო ხშირია ვიდრე ახალ თვითმფრინავში. და მეორე მომენტია კიდე რომ მონოპოლისტი გამოდის. მონოპოლისტია ცალსახა. იმიტოა მაგარი, ფლამინგოა. ანუ ფლამინგოა. და მუღამ ის არის რომ ეს გარდა იმისა აკეთებს სპეციალურ რაღაც სახრახნისებს და ამ სახრახნისის კეთება ეს სახრახნისი არ არის შენ 3D პრინტერზე რო ამბობენ და ვან შენი ახლობელი რო გარაჟში გამოჩახავს ხო ხტები ეს ლიცენზია ჭირდება ამასაც რამხელა ხო არავის არ უღირს იმდენი მილიონის გადახდა იმ ლიცენზიაში რომ სახრახნისები და გამომრთველ ჩამრთველები აკეთოს ამას აქვს ეგ რა უკვე და ამ ბიზნესში მოკლედ უკონკურენტოა რა და მე იმის თქმა მინდა რომ იცი რა ჭანჭიკი რომელიც უჯდება $6 $500 ყიდის გიო აი მარჟა მაგას იცი რატო იმიტომ რომ მეორე არ არის ხო მონოპოლისტია რა თქმა უნდა დამთავრდა ხო და ეს კომპანია გრძელ დისტანციაზე მარათონით მიძუნძულებს სპრინტერი არ არის და აი ამ გრძელ ვოიაში აგენერირებს საკმაოდ კარგ მოგებას. და ამ კომპანიის აქცია რო ნახო ბოლო 15-20 წლის განმავლობაში ფენომენალური ზრდა აქვს. და რა მინდა იცი თქვა რომ ეს ისტორია ხა ეს ნარატივი, ეს სტორიტელინგი თუ მოგეწონა, ეს უკვე არის მოტივი იმისა რომ ეს კომპანია იყიდო უბრალოდ ამის მერე მიდიხარ Excel-ში და უკვე კონკრეტულ მარჟებს თვლი, რამდენი გაყიდა ის ჭანჭიკი $500 ან $3. უკვე მერე გადადიხარ დეტალურ ძიებაში, მაგრამ მანამდე შენ ასე აკეთებ, ესე ეძებ, ეს გინდა. აი საინტერესო სიტყვას ვიტყვი ეძებ. ესე ეძებ, ხო? ადამიანი, რომელსაც სიტყვაზე უნდა გააკეთოს ინვესტიცია, უნდა იყოს კრეატიული, მოგებაზე ორიენტირებული, შორტ პერსპექტივაში და აი როგორც ახლა დავარქვით და ძალიან მომწონს ეს სიტყვა, ეს ფლამენკო ბიზნესი იპოვოს. თქვენ ეს სიტყვაზე გაქვთ ეს გამოცდილება, აი ვიღაცა ჯიგარსონა ლევანი გვიყურებს ახლა და აქ ინტერნეტი, კომპიუტერი როგორ მოძებნოს ფლამინგოები. ანუ როგორ შეძლოს გამოხშიროს ამ ბიზნესებში ფლამინგოები და მე წვდომა როგორ უნდა კონდეს. ამ აი მობაილ ბანკინგის იმაში ყველაფერია, აი ეგ კომპანია. კი, რა თქმა უნდა. ანუ წვდომა არის. ნებისმიერ შეუძლია მისცეს. ოკეი, როგორ გააკეთოს რისერჩი ადამიანმა. გალტენტაგარდის ან TPC ბანკის იმ პლატფორმით ამ კომპანიას იყიდის. მაგრამ თავარი ყიდვა ხო არ არის, თავარი არის ეს რაც ახლა მოყვები, რატო? ყველაზე თავარი კითხვა რატო? ხო, ყიდვა შედეგია უკვე. ყიდვა შედეგია. ყიდვა შედეგია. რატო არის ეგ მთავარი არგუმენტი და ეს რატო არის ყველაზე მთავარი ინვესტირებაში? ამ რატოზე პასუხი. და მე როდესაც ესეთი სემინარები მაქვს ხოლმე ამ მიმართულებით ვასწავლი ხო ბევრს არა, ხშირად არ ვაკეთებ ამას. ხშირად სულ ვცდილობ, რომ ამგვარი ფიქრის სწორად ფიქრის ვეძახი, ბანალურად ჟღერს. ხო, არა, აბსოლუტურად სწორად ფიქრი ძალიან მნიშვნელოვანი თემა არის. ადამიანები არ ფიქრობენ სწორად. ანუ სწორად ფიქრის ხელოვნება არის აი ეგეთი რაღაცეების ყურება. დაატრიალო 360 გრადუსი და შეხედო სხვადასხვა კუთხიდან რაღაც მოვლენას. ხო და მე მიყვარს ხოლმე ამისთან რაღაცების ყურება სულ სხვა სფეროდან, მაგალითად როგორც არის ევოლუციური ბიოლოგია და ამიტომ ბევრ წიგნს ვკითხულობ, იქ აი მე რომ მეკითხებიან ხოლმე რა წიგნი წავიკითხოთ ფინანსურად, რა ეს ინვესტირება ვისწავლოთ, ყველა ელოდება რომ ვეტყვი რაღაც ფინანსურ წიგნებს, ხო, აი უორენ ბაფეტი. კი, ეგ ოკეი, უნდა წაიკითხო, მაგრამ შენ თუ იდეების მრავალფეროვნება გინდა ევოლუციური ბიოლოგია წაიკითხე ძალიან ბევრი. მაგალითად წაიკითხე selfish gene, ამას წინათ გავაკეთე პოდკასტი, რა ვისწავლე წიგნიდან selfish gene. აი იქ ჩანს ძალიან ბევრი ის ნიუანსი, თუმცა ინვესტირებაზე საერთოდ არ არის ეს წიგნი ევოლუციური ბიოლოგიაზე, მაგრამ სწორი ტვინი ალუზიას გააკეთებს ამ ყველაფერზე. მაგას თქმა მინდა ჩასაფრებული გონები, იცი რა არის? ჩასაფრებული გონება ყველგან პოულობს მასწავლებლებს. მასწავლებელი არ არის მარტო აუდიტორიაში. შენ თუ გააქვს ტვინწყობა ისე მოწყობილი რომ ყველგან რაღაცის სწავლისკენ ხარ დაგეშილი, ბევრ მასწავლებლებს იპოვი.
აი ამ შემთხვევაში მე რომ მოყვე ხა ამ ციკლში სულ არ იყო ეს ფლამინგოს ამბავის ქვეშ განხილული ეს ბიზნესი, მაგრამ ეს რომ დავინახე, ეს უცბად გადავთარგმნე ბიზნესში ეს და ეს რომ დავინახე, ეგრევე მივხვდი ბიჭო, მეთქი ეს არის ბიზნეს, ეს არის თვისებები, რომელიც ბიზნესსაც შეიძლება კონდეს და მე დავიწყე იმ ბიზნესის ძებნა და მე ვიპოვე ეს ტრანსჯენ ეს. ხო და აი ანუ უკუღმა წამოვედი, ხო ხვდები? reverse-ით ფიქრი ძალიან მნიშვნელოვანი თემაა საერთოდ. ზოგჯერ არის წაღმა მათემატიკაში არის მაგალითად ისეთი ამოცანები, რომ წაღმა ამოცანას რომ დაგიდებენ პირობას, წაღმა რომ დაიწყე ფიქრს, ვერაფრით ვერ ამოხსნი, უნდა მოატრიალო და უკუღმა დაიწყო ფიქრი. უკუღმა რომ დაიწყე ფიქრს, უფრო ამოხსნი. აი მაგალითად ჩემ წიგში მაგ მაგალითი გუბურა, ანუ ყოველ 24 საათში ბაქტერია მრავლდება ორჯერ. გუბურა გაივსო 60 დღეში. ანუ პირველ დღეს არ იყო, მეორე დღეს იყო თქვათ X-ი, მესამე დღეს 2X-ი და 60 დღეში გაივსო. ნახევრამდე როდის იყო სავსე? კითხვა ეგეთი. ვიღაცა დაიწყებს პირველ დღეს თუ ამდე და 59 დღეს ბიჭო 60 დღეს თუ გაივსო და თუ დღეში ორმაგდება. წინა დღეს ყოფილა ნახევარი. ანუ წინა დღეს იყო ნახევარი და ბობდოუს გაორმაგდა და გაივსო. ანუ მე ამის მომენტი reverse-ით ფიქრი ძალიან ბევრ შავ hidden stone, ანუ ფარულ ქვებს აღმოგაჩენილებს რა და აქაც ახლა რასაც ვლაპარაკობ ფლამინგოს ამბავში, ესეც reverse-ით ფიქრია. იქიდან კი არ მოყვები, ანუ სულ სხვა სფეროდან მოვდივარ ბიზნესში და იქვეძებ გადარჩენის მექანიზმებს და ის გადარჩენის უამრავი მაგალითის მოყვანა შემიძლია. აი ამ ხრივ ევოლუციიდან დავიწყებ და ბიზნესში უამრავ ხიდს გავდებ. აი უამრავს. არის საინტერესო პარალელებია. ახლა მაგ კუთხიდან ცხოვრებაში არ დავიწყებდი ფიქრს, რომ რაღაცა ფლამენკოს ყოფა ცხოვრება შემედარებინა ბიზნეს მოდელს. ჟირაფი იგივეა. ჟირაფზე მაგ კიდე ესეთი კონცეფცია, რომ ესტი ლაუდერი იყო ეგეთი ბიზნესმენი ქალი, სახის კრემებს და იმებს. ესტი ლაუდერი ცნობილი ფირმა. და ესტი ლაუდერი იყო მიწვეული იმაში. ერთ-ერთ წვეულებაზე. და გაიხედა დიდგვაროვნებთან სახში და გაიხედა და კომოდზე ალაგია 3 დუხის შეფუთვა, 3 და მტვერიადებს, ნუ. ხო. და თემა არის გიო, რომ ადრე, აი, სადღაც 40-იან წლებში, უფრო ადრე 30-იან წლებში დუხი იმდენად ძვირი დუხია თვითონ. ტუალეტის წყალი არა. დუხი თვითონ, აი, დუხი იმდენად ძვირი ფუფუნების სიამოვნება იყო, რომ ადამიანებისთვის ჩაწერილი იყო გონებაში, მანდილოსნების გონებაში, რომ დუხი არის განსაკუთრებულ ვითარებაში საპყურებელი, მაგალითად ან ოპერაში, ან თეატრზე, ან რაღაც ისეთ წვეულებაზე სადღაც. ყოველდღიური დუხი თემა. ხო, გამოსაზოგი. ამიტომ დუხების 60% ორთქლდებოდა, ანუ იკარგებოდა, ანუ ისეთი შეფუთვა იყო, რომ წელი რო გიდევს აორთქლდება ის თუ არ ასია. მაგრამ ძალიან ძვირი იყო და ესტი დაფიქრდა რატო? რა პონტი, რა მომენტია ეს და მან მოიგონა კონსერვანტი რამე. ხო, არა, მან რაკნა უყურე რა მოინდომა რა, რომ ქალების გონებაში მე უნდა დავანგრიო ის სტერეოტიპი, რომ დუხი არის ფუფუნების საგანი რა და ტიპმა თქვა, რომ მე რო დუხი თვითონ სახელის აღქმის დანგრევა დავიწყო, ეს ძალიან ძვირი დამიჯდება. ამიტომ მოდი მე ვავიღებო და ახალ სახელს მოვიტანო. მაგალითად ტუალეტის წყალი, ხო? და ამ სახელის აღქმასო მე თვითონ ჩავწერ მომხმარებლის გონებაში, ეს უფრო ადვილია. და გააკეთა ეგეთი ტუალეტის წყალი, იანთდო, ანუ ახალგაზრდა ცრემლი. იცი როგორ შეფუთვაში ჩაასხა, რო გაასხავ და თან მაღაზიებში მიუშო. გინდა გასუნი აგერ და ხო ტესტერი არ იყო მაშინ ამან ტესტერი თუ ნაჭერზე აბა მე ეს ქალბატონი რომ დაისხავ და ისეთი შეფუთო რომ ხელი ესვრებოდა. ნუ კაი არ გადაწყვეტე წავიდე სადღაც რაღაცას ყიდო. ბიჭო რა გისუნია კე მოტრიალ და იყიდა. ანუ უფრო ადვილად ხელმისაწვდომი გახადა სუნი ტანზე იმაზე და გაგიჟდა გაყიდვებით ისეთი გაყიდვები დააფიქსირა. და ეხლა ეს ჟირაფი სად არის რომ აი წარმოიდგინე ეხლა ეს დუხის წარმოებელი კომპანიები. ხო. აი აფრიკაში როცა ცხელა ბალახის რაოდენობა წირდება რა, წყალი არ არის, ბალახი ხმება და ბალახის მჭამელ ცხოველებს შორის ძალიან დიდი კონკურენცია, იგი ერკემალი, ჟირაფი, ზებრა, უამრავი ტიპია იქ, რომელსაც ეს ბალახი უნდა, ხო და ბალახი რო ხმება ეს ტიპები წარმოიდგინე ხე ჟირაფი, ერკემალი და ესენი არიან იმ დუხის შანელი ვიღაც ტიპები, რომლებიც ამ ძირ და ყველა ეჯიბრება ვინ უფრო ძვირიან დუხს გამოუშვებს და შეფუთვა ისეთი რომ დიდხანს არ აორთქლდეს და ჩემი არ ორთქლდება და ამაში ეჯიბრებიან და ეს ტიმ მივიდა თქვენ აქ
თქვენ აქ კონკურენციაში შეუბერეთ, რომ მე გადავალ სხვაგანო. და გადასვლაში რას გულისხმობთ? ჟირაფი რო აიო, ჟირაფი ერთ დროს ჟირაფის მწვანე საფარს ჭამს, ხო? ბალახის ჭამელია იდეაში, მაგრამ ჟირაფი სულ სხვაგან ბალახობს, ხეზე ფოთლებს ჭამს. ანუ ისეთი გასაღების ბაზარი მონახა ჟირაფმა და ისეთ მოდერნიზმი, სადაც კონკურენცია, თქვენ დაახოცეთ ზებრებმა და ერგელებმა, მე ზევით. იქ ზატო არავინ არ მყავს კონკურენტი რა და თან მეორე მომენტია, რომ მისი ევოლუციურად მისი გეოგრაფია, გეომეტრია ისე გადააწყო, რომ იქ უკონკურენტოა მაღალი კისერი, დიდი გული, ხო, ამ გულს იმხელა ატმოსფეროთ კისრამდე სისხლის ეგა და თან ჟირაფის პირისგრუ სტაგვირები ხარ? არ მქონია შესაძლებლობა. ლურჯია. მართლა? ხო. და ლურჯი რატო აქვს? იცი რომ აი ის რო არის, რა ქვია, ზის საწინააღმდეგო კრემები ხო? რო არ დაიცვა. მაგას ისმე რო არ დაგწვავს, მაგრამ შენ რო ულტრაისფერის სხივების სათვალე გაიგეთო, რომელიც ამას ხედავს, რო გადახედავ, პლაჟზე ყველა შავი იქნება, იმიტომ რომ შავი ფერია იდეაში. ზისგან გიცავს ეგ პიგმენტი. ჟირაფის ენა იმიტოა შავი, რომ აღმა რო ჭამს პირი არ დაეწვას. ანუ თემა არის, რომ მთელი გეოგრაფია, გეომეტრია, აგებულება, სხეულის მოარგო იმ ბაზარს, სადაც იქ უკონკურენტოა და ეხლა ეს პარალელი სად არის? ესტი ლაუდერმა იგივე არქნა მდუხზე, გამოვიდა იმიდან და ჟირაფი გახდა. ისეთ ადგილზე დაიწყო ბაზარი, ისეთი გასაღების ბაზარი ნახა, სადაც კონკურენტი არ ყავს. და ესეთი მაგალითი ბიზნეს სამყაროში უამრავია. იგივე ქნა. აი, ეგ უნდა მეკითხა, ეს პრეცედენტები, მozavārkot პრეცედენტები. ეპოქებში ხო რაღაც ეპოქაში უფრო რთული ხდება. კი, მაგრამ სიტყვაზე მე-20 საუკუნის შუაში, როდესაც რაღაცა ყველგან რევოლუცია იყო, კულტურულიდან დაწყებული, რაღაც სექსუალური დამთავრებული, ესეთი ნოუ-ჰაუები და ეგეთი იდეოლოგიები და პრეცედენტები იყო, მაგრამ შეიძლება უფრო ხშირი იყო. დღეს, როდესაც გონებაც გადატვირთულია, ინფორმაციის მიღების მეტი საშუალება არის, ბაზარი გაზრდილია და მრავალფეროვანია. დღეს ეგეთი უნიკუმები კიდე იბადებიან? ყოველთვის არის ეგეთი. მართლა? კი, იცი რატო? იმიტომ რომ ეს ხო ფუნდამენტალურ საკითხზე დგას. ეს ხო არ დგას ცვალებად რაღაც თვისებების. ეს ფუნდამენტალურ უჯრედიდან დაწყებული. აი ადამიანი რო არ არსებობს, პირველი უჯრედი ალბათ რა. მათ შორის კონკურენცია ბევრს ეკონომიური სიტყვა გონია. კონკურენცია ეკონომიური სიტყვა არ არის. კონკურენცია არის ბიოლოგიური სიტყვა. თანამშრომლობა ეკონომიური თანამშრომლობა მაგალითად როდესაც ანუ მუთუალიზმი ანუ ორივე ღებულობს სარგებელს მაგალითად მუთუალიზმი ურთიერთ თანამშრომლობაში არიან ფუტკარი და ყვავილი ფუტკარი ღებულობს სარგებელს და ყვავილს რა თქმა უნდა ერთგვარი კოლაბორაცია და კი ანუ კონკურენტები კი არ არიან აი მაგალითად ის ბაქტერია რომელიც კუჭში გვაქვს ბიფიდობაქტერიებს რო ვეძახით ხო ის ბაქტერიები ჩვენი საჭმლის მონელებაში გვეხმარება და ჩვენ მათი ისა ვართ რა ქვია სამყარო სადაც ეგენი ცხოვრობს სახლი უამრავი რამე მუშაობს იდეაში ესე და ეს რაზეც ახლა მეუყვები ხო გაიქეცი კონკურენციას ავთენტურობის გზით ნახე სხვა ნიშა ეს ხო არ არის გუშინდელი ეს ხო ეს იცი როგორი საკითხია ადამიანი ოდისმე გადააგდებს შურის შეგრძნებას ხო მაგდონის საკითხია კი აი ეგ არის ხო უცვლელი რაღაცებია აი უცვლელია საერთოდ ძალიან ჭკვიანურია რომ ყოველთვის აი ბიზნესშიც ხო დააკვირდე ისეთ ღირებულებებს რომელიც მუდმივია აი ჯეფ ბეზოსს აქ ნათქვამი ჩვენო ვაკვირდებითო მომხმარებელშიო და საერთოდ აი ამ ბაზარშიო ისეთ კაუჩსო რომელიცო არც ერთ გარემოებაში არ იცვლებაო და იმაზე ვაგებთო მე მთელ ჩვენს ბიზნეს სტრატეგიასო იმიტომ რომ თუ რაღაცა იცვლება და იმაზე ააგებ ის თუ შეიცვალა შენ ცუდღეში ხარ ანუ შენი ბიზნესი ჰაერშია აძირკველი ამიტომ ისეთ კეი მომენტებზე უნდა იდგეს შენი ფუნდამენტი ისეთი კეი უნდა იყოს რომელიც ადამიანის დნმ-ში მილიარდობით წლის განმავლობაში არის ამოტვიფრული და დგას და დევს ესეთია მაგალითად აი შური ხო ის იგივე scarcity ანუ დეფიციტური მომენტი აი დროზე თორე ბოლო 5 ადგილი დარჩა რაღაც სტრატეგია ხო როგორ 5 თუ დარჩა მე ვერ მოვასწრებ და ეგა სუფთა ფსიქოლოგია და ეს ფსიქოლოგია ყოველთვის იქნება ტრიგერი ადამიანში ყოველთვის როგორც არ უნდა განვითარდეს გარემო ეს ტრიგერები ჩვენ მოყვება და მაღაზია დაშენებული მარკეტინგის და ძალიან ბევრი რამეა მაღაზია დაშენებული აი 99 ფრანკშია ვისაც არ გაქვს სიტყვაზე ნანახი ძალიან კარგი წიგნია და ფილმიც არის აი მთელი ამ მექანიზმზე რა როგორ მუშაობს ზუსტად
აი რასაც ეხა ბატონი ჯაბა ამბობს, აი მექანიზმი როგორ მუშაობს გენიალური ფილმია ნახეთ მე გაგისწორდება. ძალიან საინტერესოა ხა რასაც ამბობთ, უბრალოდ შურის შეგრძნება მაქვს და გეტყვით რატომ. ადამიანები სტვინი ხო რაღაცა გარემოდან გამომდინარე ილესება სხვადასხვა საჭიროებებზე. იგივე როგორც ფლამენკო და იგივე ჟირაფი რა. მაგრად მშურს ეგეთი ტვინი როცა აქვს ადამიანს და მაგრად ასწორებს შორ პერსპექტივაში, ფინანსურ პერსპექტივაში და ზოგადად საინტერესო აზროვნების პერსპექტივაში, მაგრამ მოდი ესე ვთქვათ. უბრალო მოკვდავებმა ვინც ტვინი ვერ ალესა ცხოვრების მანძილზე, აი ეგეთი ტრიგერებით, ეგეთი ინფოთი, რისერჩის რაღაცა ცოდნით როგორ უნდა გახდნენ უფრო ჭყალებში ჭკვიანები, უფრო ალესილები, რომ შეძლონ აი ეგეთი ტენდენციების კონტროლი, პულსე ხელი ეჭიროთ, ანუ აი რიგითმა ადამიანმა რითი დაიწყოს, რომ ნელ-ნელა უფრო გათვითცნობიერებული გახდეს ამ თემაში. აქ არის რამოდენიმე მიმართულება. ერთი არის კითხვა. უნდა იკითხო. ოღონ არ უნდა იკითხო ყველაფერი. ძალიან მნიშვნელოვანი აქვს დიეტა. უნდა იკითხო ისეთი მოკლედ მე მაგალითად დაახლოებით 18-19 წლის წინ ამ მიმართულებით მე გზადაგზა გავლესე ბევრი რამე მე თვითონაც ვიცი რომ ხელი მკრეს რა მიბიძგა ლეგენდარულმა უორენ ბაფეტმა და ჩარლი მუნგერმა მისმა მარჯვენა ხელმა მე ამ ადამიანების კითხვა და წაკითხვა და სწავლა რო დავიწყე რო ვკითხულობდი მე გამოვიხედებოდი სადა ვარ მე ხა ხო ესენი სად არიან აი ეგ იყო და იქ გზადაგზა ჩარლის უამრავი პოდკასტი მაშინ არისო ისა მაქვს ნანახი როგორ ინტერვიუ გამოსვლა ტედის ლექციები და ასას რაღაცა და იქ ეს ხშირად ამბობდა მე რომ აი ეს ციგნი ძალიან მაგარი ციგნი აქ ამას ის მის ყველა ციგნი მაქვს წაკითხული რაც კი მან რეკომენდაციაში ოდესმე სადმე გაუჟღერებია ოდესმე სადმე თუ რამე უთქვას რომ ეს ციგნი წაიგითხე ყველა მაქვს წაკითხული აი ამ ციგნების კითხვამ ჩამაგდო იმ დიდ ორმოში რომელსაც ქვია აი ეს და აი მე ნელ-ნელა ესე იცი რა არის გაილესა რა ეს და ესე მოხდა ხო კითხვა ეს ალბათ უნივერსალური მოდელია რომელიც ყველა სფეროში იმუშავებს ესეთი ტიპები ბევრნი არ არიან ვინც ესე იცი რა არის ეს არის მულტიდისციპლინირებული აზროვნების მოდელი აი სხვა სფეროდან სხვა სფეროში რო პარახიდებს აგებ ეს ძალიან მაგარი კარგი მარტო ინვესტირებაში არ გაძლევს ეს დიდ უპირატესობას ბევრ სხვა რამეშიც გაძლევს ესეთ ტიპებს უნდა უსმინო ესეთ ტიპია მაგალითად რა გვარია ესეთი ტიპი ანუ ჩარლი გითხარი ლილუ არის ესეთი ტიპი ესეთი ტიპი არის ჰოვარდ მარქსი არის ეგეთი ტიპი კიდე არის ნუ ესეთი სხვადასხვა ყველა ინვესტორია არავინ არ არის კონკრეტული პროფილის ადამიანი ყველა ეს ტიპები არიან ინვესტორები და ეს ინვესტორები აი ეს დაახლოებით ესე ფიქრობენ ისინი არ ფიქრობენ Excel-ის ფაილი და რაღაც ისინი ფიქრობენ ფართო სხვანაირად სხვა მოკლედ რესტორანში ნუ შეხვალ წინა კარიდან შედი უკნიდან გაიარე სამზარეულო და იქ ნახე ვინ რას აკეთებს შენ კერძზე იქ არ ჩანს რამს მოგიტანე შენ რო უკნიდან ხედავ აქ ძალიან ბევრ ნიუანს დეტალს აღმოჩნდა როგორ იქცევა შეფი როგორ იქცევა იქ თანამშრომელი როგორ მიმე დანას როგორ ხმარობს თებსე რა დევს როგორ წმინდა ძალიან ბევრი ინფორმაცია მაქვს და მე იმის თქმა მინდა რომ ესეთი ფიქრი შენ ბიზნესში უკნიდან შესვლის საშუალებას გაძლევს ეგ არის მუღამი ყველა ცდილობს წინიდან შევიდეს და აბა მანახე მაჩვენებლები რა აქვს აბა მოგება რა ქონდა ოკეი მოგება მარჟა რა აქვს მოგების რამდენი გაყიდა iPhone ამდენი მაგარია რა მოდი ვიყიდო არა რაღაც ტრივიალური ამბავი უკნიდან ის ხო ყველა ის აგერდებს მაგიდაზე ეგ დატა აგერდებს ჩარლისა კიდე ეგეთი მაგარი თემა მაგან მიბიძგა პავლოვის ის ხო იცი შენ პავლოვის ძაღლის ამბავი ანუ არა რა პავლოვის ძაღლებით ენა გადმომაგდებინეო ეგეთი ფრაზაც არსებობს რა და პავლოვი იყო ეგეთი რუსი მეცნიერი აი ხა სხვა კუთხიდან მოვყვები ხო ძალიან საინტერესოა პავლოვი იყო რუსი მეცნიერი 1918-17 წლებში ლენინგრადში აკეთებდა ცდებს ძაღლებზე ხო და სწავლობდა ძაღლების კუჭის მონელების სისტემას და ეს ძაღლები ყავდა ვოლიერში გამოკეტილი და ბიჭო დაამუღამა რომ
ეს ძაღლების პირის გაღება და ენის გადმოგდება და ნერწყვდენა ეწყებოდათ თავის ასისტენტს რო ნახავდნენ. ტიპს. ხო. ძაღლი რო ხედავდა ამ თავს ნედორფლებოდიოდა. და რატო? იგი რა მომენტია და ეს ტიპი პასუხისმგებელი იყო ამ თკვებაზე. ანუ ძაღლები როგორც კი ამ ტიპს დაინახავდნენ, ტრიგერი იყო რომ ჩვენ მალე საჭმელს შევჭამთ და საჭმელს რახან ჭამის დროს ნერწყვი მოგდის. და პავლოვის გენიალურობა იმაშია რომ პავლოვი მიხვდა რომ თურმე შეიძლება რაღაც ქმედებაზე მიაბა, ანუ სიგნალი მიაბა. ანუ შენ თუ წითელ შუქს აანთებ სამჯერ და მერე ძაღლებს მისცემ საჭმელს ერთი კვირის მერე წითელი შუქის ანთებაზე საჭმელის უარ მისცე ძაღლებს სამოვად ნერვი. ეხლა თემა არის ის რომ ეს გონია მარტო ძაღლებზე მუშაობს. არა რა თქმა უნდა. ადამიანებზე იდეალურად დაიდება რა თქმა უნდა. გეტყვი ეხლა მაგალითად რას აკეთებს კოკა-კოლა. კოკა-კოლა გახსოვს ის ხო? ვის არა? ეს ხმა რომ მოგასმენინო, მე დარწმუნებული ვარ 100 კაცმა რომ მოისმინოს 100-ვე 99 ტიპის რომ ეს კოკა-კოლა იყო. თუმცა კოკა-კოლა არ უნახია. კოკა-კოლა იყო. ეს რას ნიშნავს? ეს ნიშნავს რომ კოკა-კოლა მოახერხა ის რომ ეს ხმა ყინულების რაკაროკე ეს ქილის გახსნის ხმა ეს ბუშტუკების გახეთვის ხმა ეს ბოლოს ეს ხმა ხო ჩვენ თითქოს ყველას გაგვიფორმა ხელშეკრულება რომ ეს ხმა ჩემია თუმცა ეს ხელშეკრულება არავის არ გვაქვს მაგრამ მან ქნა ის რომ ეს მისია და ამ ხმის გაგონებაზე მე შენ მეცაწყობ პავლოვის ძაღლებით მოვდის ნერწყვი კოკა-კოლა მეც მომიდა კი არის ეს რაც ეს ერთ-ერთი დიდი ტრიგერია არგუმენტია იმისთვის რატომ უნდა იყიდო კოკა-კოლა. მეორე არგუმენტი კოკა-კოლაზე არის ის რომ მოკლედ შენ ვერ დალევ იმდენ ლიმონადს, რამდენსაც დალევ კოკა-კოლას. იცი? არა. ეგრეა. რატომ? იმიტომ რომ რისი ლიმონადის არ უნდა იყოს. იმიტომ რომ კოკა-კოლას როსვავ გემოს მახსოვრობა არა აქვს. შენ რომ ჰამბურგერს ჩაკმუჩევ და კოკა-კოლას მიაყოლებ და რომ გადაყლაპავ ამას. ორ წამში კოკა-კოლა შეხედავ და ის გემო არ გახსოვს. და მაგრამ გახსოვს როგორ მაგრა ასწორებს ჩაკმეჩილი ჰამბურგერის მერე გამიგე? ამიტომ შენ ამის კოკა-კოლას ვერ გაძღები და ლიმონათით გაძღები. ლიმონათი მსხლის გემო აქვს, ტარხუნის გემო აქვს. ამას და მეორე მომენტია ლიმონათს ისი გემო აქვს. მსხლის სხვა რამის. კოკა-კოლას რის გემო კოკა-კოლასი. ხო? და ეს ძალიან მნიშვნელოვანი ასეტია, ეს მნიშვნელოვანი ქონებაა კოკა-კოლაში. იმიტომ რომ მისი გემო პირის რეცეპტორებს ადვილად ავიწყდებათ, ეს იმას იწვევს რომ მისი დალევა უფრო მეტი გინდა, ბევრი გინდა. გამიგე? და გაყიდვებში ეგ ძალიან მნიშვნელოვანი დეტალია, ხო? ეს მეორე ტრიგერი. მესამე ტრიგერი არის ის რომ თოვლის ბაბუაც დაასაქმეს მარკეტინგში ბოლოს და ბოლოს თოვლის ბაბუა ახალი წელი კოკა-კოლა და ახალი წელი ასოციაცია ეგრე. პეპსი ფიქრობს ლურჯი თოვლის გინახია ხო? პეპსის ლურჯი თოვლის ბაბუა, მაგრამ როგორ ეხლა ყველას გონებაში კოკა-კოლა თოვლის ბაბუა წითელი ფერის არის, ნუ ეხლა ვერ იზავ. როგორც ესტი ლაუდერმა დუხის გარდაქმნაზე არაო თქვა და ახალი იქნა კოკა-კოლა პეპსი ციდობს ეხლა თოვლის ბაბუა ჩვენს გონებაში ლურჯად შეღებოს და ვერ იზავს. არ გამოვა. კითხვა დამება და კოკა-კოლა რო ავიღოთ აი ფლამენკოს და იმის კონცეფციაში რო განვიხილოთ რა. კოკა-კოლა ხო არ გამოდის ფლამენკო. არა, კოკა-კოლა ფლამენკო არ არის. კოკა-კოლას ირგვლივ ძალიან ბევრი უზარმაზარი კონკურენტები ყავს, მეტნაკლებად დიდი, მაგრამ ეს თვისებები ახლა ჩამოთვალეთ. გითხრას მაგი ფლამენკოს ამბავი გამოვიტანო, საბანი დავახურო კოკა-კოლას. კი, მოხდება. კარგი. აქ კოკა-კოლას ახლა რაც აქვს, ეს რაც გითხარი, ეს გემოს ეს ტრიგერები, ეს თოვლის ბაბუა, გაყიდვები, ხო კოკა-კოლა. ეს ყველაფერი არის მოათ, ანუ ინგლისურად მოათ, ქართულად არის თხრილი. ეხლა ეს მოათი რა არის? ამას ავხსნი ორი სიტყვით. მოათ არის, აი მე-18-19 საუკუნეებში ევროპაში აშენებდნენ ციხესიმაგრეებს. ეს ციხესიმაგრები კინოებშიც ნანახი გვაქვს, ხო, ევროპაში მეც მინახია. ციხესიმაგრის ირგვლივ იყო სქელი თხრილი წყლიცავს. კი ბატონო, კი. ეს ხიდი, ხო? ამ ტერი შემოგესია, ხიდი აწიე. შო, ახლოს ვერ მოდის კედელთან კიბე მიადგას და მოკლედ ძალიან რთულია აღება. ეს თხრილი არის ამ
ციხესიმაგრის დასაცავი ერთ-ერთი მექანიზმი გარდა ხასაკეცი ხიდისა. Warren Buffett-ის ტერმინია ეგ მოათ. ანუ ბიზნეს ეს თხრილი უნდა კონდეს. ეს თხრილი ვიზუალურად არ ჩანს. ეს თხრილი არის ის თხრილი, რომელიც ხელს უშლის სხვა კონკურენტს წაართვას ბაზრიცილი, ანუ დაესხას თავს და შიგნით შევიდეს. Coca-Cola-სთვის ეს თხრილი არის ის თოვლის ბაბუას ამბავი, ის გემოს არ მახსოვრობა, ის სიგნალი. აი ეს თხრილი, ეს მარკეტინგული ხრიკები, ხაფანგები, ხო? ეს არის ყველა Coca-Cola-s თხრილია და ფლამენგოს ამბავში თხრილი რა არის? იგივე თხრილი აქვს ფლამენგოსაც, სადაც კონკურენტი ვერ შედის იმ ტოქსიკურ წყალში. ის მისი დაცვა სხვანაირი, ის თხრილია, ოღონდ სხვანაირი დაცვა. ამას სხვანაირი დაცვა აქვს, იმას სხვანაირი დაცვა. ორივე დაცვა. ანუ მე იმას Coca-Cola-თვის ეს ყველაფერი თავდაცვის იუზერის არ წართმევის მომენტია, ხო? და ფლამენგოსთვისაც ის იუზერის არ წართმევის მომენტია ის წყალი, მაგრამ იქ ტოქსიკურ გარემოში ის იდეალურად არის ადაპტირებული. იქ ვერ შედის ვერც კოიოტი, ვერც ძაღლი, ვერც ვერავინ, ხო? აქაც ვერ შემოდის ვერავინ Coca-Cola-s ტერიტორიაზე, იმიტომ რომ ეს ხმა, ეს თოვლის ბაბუ, ეს ძალიან ძლიერი ტრიგე. შენ წარმოგიდგენია Coca-Cola-s რომ ბაზრის წილი წაართვა, მაშინ ტიპებს უნდა შეაძულო თოვლის ბაბუა და რაღაც თითქმის შეუძლებელია. გამორიცხულია ეგ ამბავი რა. თითქმის შეუძლებელია გამორიცხული. აი ხა პოტენციური ადამიანი, აი წარმოგიდგენთ ადამიანი, რომელიც პოტენციურად ეხა X-თან ხარ რაღაც $100 აქვს და ფიქრობს რაში დააბანდოს რა და ორი დილემის წინაშე დგას ორი ვარიანტია სიტყვაზე Coca-Cola და აი ეს კომპანია რომელიც ჭანჭიკებს ამზადებს თვითმფრინავის ამბავში რა პოტენციალით სიტყვაზე აი ხა ვარკვევთ რომ ისიც ძალიან მაგარი პოტენციალი აქვს რაღაცა კონკურენტი საერთოდ არ ყავს ასე შემდეგ მაგ დროს ძირითადად როგორ გადაწყვეტილებას იღებენ ხოლმე ავტორიტეტი პოპკულტურა 100 წლიანი გამოცდილება და მეტი რაღაც 125 წლის ბრენდია თუ სწორად მახსოვს Coca-Cola ანუ მაგ დროს რომელი უნდა აიღო ათვლის წერტილად რომელი ჯობია რომ ენდო ამას ისტორიას საუკუნოვანს რომელმაც გაუძლო რევოლუციებს ომებს ამბებს რაღაცეებს თუ მეტნაკლებად ახალი მაგრამ ნუ უნიკალური აი $100 გაქვს თან რა არ გინდა რომ შუაში გატეხო აი მაგ დროს რა უნდა აიღო ათვლის წერტილად იცი როგორი მომენტია ეხა მაგ კითხვაზე მაგარი კითხვაა მაგ კითხვაზე პასუხი მე ესე გავცემ რომ ჩემი გადმოსახედიდან კომპანია იზრდება ორნაირად ჯერ იზრდება ჰორიზონტალურად ნიშნავს რომ ბაზრის წილის დაფარვას ცდილობს და მერე იზრდება ვერტიკალურად ანუ როდესაც კომპანია ჰორიზონტალურად იზრდება ეს კომპანია დივიდენდებს არ იხდის. დივიდენდი რა არის? მოგება ვნახე და ამ მოგებიდან პატარა ნაგლეჯი ავიღე და შენ რამდენი აქცია გაქვს 1 წელი. ახლა შენ 1 აქციის წილი მოგების დივიდენდი, რაც მოვიგეთ კომპანიას. აბა რო გაწყვეტე, აი ეგ მაღაზე მინდა ჩავშვა, ვაფშე აქცია რას ნიშნავს? მე მაღაზეს რო ვილაპარაკოთ რა, რომ სტრუქტურა გავიგოთ. დივიდენდი არის რომ შენ რო 1 აქცია გაქვს, ან 2, მე Coca-Cola რო ვარ, მთელი მოგება რო მე რაღაცა წილს მაძლევ. ავიღებ და წილს გაძლევ, ხო. ეს არის დივიდენდი. კომპანია როდესაც იზრდება ჰორიზონტალურად, ანუ წარმოიდგინე ძროხა შევიდა საბალახოთ და არავინ არ არის და მწვანეა და უნდა მოიცვას მთლიანად. ეს ძროხა არ იწველება. ანუ დივიდენდს არ იხდის. ხო. სულ მთელი რესურსი ჭირდება რომ მოიცვას, მაგრამ რომ მოიცვავს მთლიანად. ან იმ წილს მოიცვავს რომელსაც დაეუფლა, მაგრამ ამ დროს მეორე ძროხა სხვაგან იმას რომ მე უკვე იწყებს უკვე ზევიზდას, ანუ ვერტიკალურად ზევიზდას. ვერტიკალურად ზევიზდაში ვიძახი უკვე მოგებას აგენერებს და უკვე მრავალი პროდუქტი, აწონს უშვებს, რძესაც უშვებს, ხაჭოსაც, აი ეგ უკვე თავის თავში რეინვესტიციას აკეთებს და უნდა სხვა ინვესტორების და დივიდენდებსაც გასცემს. Coca-Cola-s შემთხვევაში Coca-Cola-s დამთავრებული აქვს ჰორიზონტალური ზრდა დიდი ხანია. მითხარი ქვეყანა, სადაც Coca-Cola არავინ არ იცის ან რაღაც მოკლედ. ყველას გონებაში ზის, ანუ mind shares plops. Coca-Cola-s ზრდა ეხა ხდება აი ესე. Coca-Cola გაიზრდება valuation-ში იმ შემთხვევაში თუ ეხა მე რამდენ Coca-Cola-ს ვსვავ იმაზე მეც ვერ დავლევ. ხო არ Coca-Cola-მ რო ორჯერ გაზარდოს valuation-ი ყველა ადამიანმა ორჯერ მეტი Coca-Cola უნდა დალიოს ხო ხდება 16 მილიარდი უნდა გავხდეთ ალბათ ხო და ხო მაგრამ ეს ხო გამორიცხული ამბავია მაშინ პროდუქტები უნდა დაამატოს ყველა პროდუქტი არ არის რო გააძვიროს ოკეი მაგრამ გაძვირების შემთხვევაში არა უკუ ეფექტი ექნება ოკეი კი უჭირავს იქ გამიგე ამიტომ Coca-Cola უნდა იყიდო მაშინ
ანუ Coca-Cola-s აქციაში ბევრი ამბობს, რომ აუ, იქ ამბორძმედილი კომპანია, ეხლა რა მან ფული ჩადება Coca-Cola-ში ყოველთვის არ ღირს. ნებისმიერი სპადის დროს უნდა იყიდო და აღმასვლისთვის გაყიდო. აი სპადი როგორ ემართება ესეთ კომპანიებს? ან რა ფაქტორებზეა დამოკიდებული? ამ ხელა მექანიზმი ძალიან ბევრი ფაქტორია. ვიღაცა მაგალითად ეკონომიური რაღაც ახლა ომი დაიწყო. აი ომი მე უნდა მეთქვა რა. ახლა ომი უკვე მეოთხე მეხუთე დღეა და ეს ფსიქოლოგიური მომენტი გავლილი აქვს უკვე პირველი უაუ მომენტი. ადამიანის გონება ძალიან ხშირად ეჩვევა ხოლმე ესეთ ნეგატიურ რაღაცებს. და ომი რო დაიწყო ძალიან ბევრი კომპანიის აქცია წამოვიდა ქვევით. ძალიან ბევრის. მათ შორის Coca-Cola-s აქციას წამოვიდა, ანუ ბევრი კომპანია წამოვიდა, დაიწყეს ტიპი ფული გადავინახოთ, მე ამოხდა ხა ომი აგერ არის, ეგ უკრაინაში 5 წელიწადი მიდის, მაგრამ Apple 3 ტრილიონი დოლარი გახდა ამ პერიოდში. რა პრობლემაა, ხო? და ეს თემა რო გადაუვლის, მე ამიტომ ნებისმიერი სპადი, ანუ ვარდნა ყიდვადია. ესეთი კომპანიებისთვის, ყველა კომპანიის სპადი არ არის საყიდელი. ისეთი კომპანიის სპადია საყიდელი, რომელსაც ესეთი ტრიგერები აქვს, როგორც წეგან გითხარი. გარანტირებული ხარ შენ რო ფულს არ წააგებ. Просто გარანტირებული ხარ. მაგრამ ეგეთ ხო თითზე ჩამოსათვლელი კომპანიებია? თითზე ჩამოსათვლელი კომპანია. ეხლა კი, ამ მასშტაბზე თუ ლაპარაკობ. ეხლა მე ამაზე ვლაპარაკობ. ხო, თითზე ჩამოსათვლელი კომპანია, მაგრამ მე კონკრეტულად Coca-Cola-ზე ვლაპარაკობ ეხლა, ხო? მეორეს მხრივ ის ტიპი წეღა რო გითხარით, ჯანჭიკებს რო ამზადებს, ხო? ის კომპანია, ხო? ის კომპანია ახალი კომპანია, ის კომპანიაც ძალიან სენსიტიურია სპადებზე, ეკონომიური იმაზე, იმიტომ რომ ეკონომიური მომენტი როცა იქმნება ყველა ნაკლებ ბილეთს ყიდულობს. ვის უნდა დასასვენებლად წასვლა, ყველა უფრთხილდება კაპიტანს. ის კი არა, ავეჯი არ გვინდა, ეს არ გვინდა, მარტო ყვება და პირველადი მოხმარების ნივთები, ხო? სამსახური შეიძლება დავკარგო და ეხლა არ გვინდა, თავზე ახალი iPhone-ი გადაიდო გვერდზე. ყველაფერი ფუფუნება. ამიტომ ფრენაც გადაიდო, იმიტომ რომ გვინდოდა ესპანეთში წასვლა რაღაცა მოდი რა. ამიტომ რახან გადაიდო, ის თვითონვე გაჩერდა, ის თვითონვე გაჩერდა, იმის მენეჯერმა თქვა, ბიჭო, ეხლა ჩანჩიკი ყიმა გამოსასვლელი და ის მაგრამ მოდი რა, არ დავფრინაო, შემოსავალი არ მაგდა, ეხლა $500 ნუ ვაყიდინებ ჩანჩიკი გიგიდება. ამიტომ ამ კომპანიის აქცია ვინც აქ ჩანჩიკებს აკეთებს ეს თვითონ ამის აქციაც ვარდება. მაგრამ ამის აქციაც მაშინვე საყიდელია, იმიტომ რომ როდესაც ყველაფერი გამოსწორდება იმ ჩანჩიკის გარეშე ეს თვითონავე ფრენას ვერ დაიწყებს და მეორე მომენტია იმ ჩანჩიკს სხვაგან ვერ იშოვის. იმიტომ რომ მარტო ეს აკეთებს. ამიტომ შენ უნდა გქონდეს შენ კითხვაზე ჩემი რაციონალური პასუხი ეგეთი იქნება რომ შენ უნდა გქონდეს შენი კალათა სადაც ესეთი კომპანიები გაქვს, აკვირდები ყოველთვის, მათ შორის მათზე ინფორმაციებს კითხულობ, ეცნობი და კონკრეტულ სიტუაციაში, კონკრეტულ მომენტში, როდესაც არავის არ უნდა ეს კომპანიები, მაშინ ყიდულობ. დაახლოებით კრიპტოს როგორც უდგებიან, მე ძალიან შორს ვარ ამ თემისგან. არ პრინციპი ხო ეგეთია ხოლმე, რომ დაეცემა მაშინ ყიდულობენ. კრიპტო ეს კომპანიები valuation რაღაცაზე დგას. ხო, აი აქ ჰაერში ვარ. მე აზე არ ვიცი. მე არ ვარ კრიპტომასტი. მე არ მისმის. მე შეიძლება ძალიან კარგად მისმის კრიპტო, მაგრამ მე არ მისმის ეგ ინვესტირება არც არის ჩემი თვალსაზრისით, იმიტომ რომ ინვესტირება არის ასქონების ლატარია უფრო მე არ ვიცი ეს სად გადაითარგმნება. მე მის მომავალს ესე ვერ ხედავ, მაგრამ აი ახლა თუნდაც ეს ხელოვნური ინტელექტი, თუნდაც ეს უამრავი რაღაცები რაც ხდება, მან შეიძლება იმ მომავალში, რომელსაც მოიტანს ხელოვნური ინტელექტი, რაღაც ღირებულება ნახოს, თავისი ნიშა ნახოს. დღეს ნიშა არა აქვს. აი, რაში მჭირდება კრიპტო? იმისთვის რომ ფული კაი, ვიყიდე და შავ ბაზარზე თუ არ ვაჭრობ სიტყვას. ხო, აი მე არ ვაჭრობ, აი რა თქმა უნდა კრიპტო. აი რა, კრიპტო რო ვიყიდო და Starbucks-ი მომიდეს, მე კრიპტო უნდა გავყიდო და Starbucks-ი ვიყიდო, ხო? აი რა ფულია, ხო იგივე და ერთი ფულით მეორე ფული რო ვიყიდო, რა თქმა უნდა ეს ფული, ორი ფული. მე მირჩევნია ხელში მეჭიროს ქონება, რომელზეც მოთხოვნა უამრავ ვალუტაში იქნება. რა მნიშვნელობა ამას ორ თაქათამში გავცვლით თუ დოლარში თუ კრიპტოში თუ ისეთ პროდუქტს ვაწარმოებ, რომელზეც დიდი მოთხოვნაა, რაც ხადავო იქნება იმაში გავცვლი. თუ მეჭიროს კრიპტო, თუ ქათამი, თუ დოლარი, თუ ლარი. მე არ მინდა კუპიურა მეჭიროს ხელში, მე მინდა ასეთი ქონება მეჭიროს, რომელიც ფულს წერს. აი, ჩემი მაინდსეტი ტვინწყობა აღებულია ეგრე, რომ აქეთ არის ფული, აქეთ არის ქონა. აი, ქართველებს არ გვაქვს როგორი წინადადება, იცი? დიდარია. მაგრამ ამერიკელებს არსებობს დასავლეთში wealthy სულ სხვა რამეა. Rich სხვა მასტია და wealthy სულ სხვა რამეა.
და ქართველებში არ გვაქვს შეძლებული, მაგრამ შეძლებული არ არის wealthy. ანუ ჩვენ გვაქვს მარტო მდიდარი და ამერიკელებისთვის მდიდარი არის ის ვისაც აქვს ფული, ბევრი ბანკის ანგარიშზე, ნოლები, მაგრამ wealthy არის ტიპი, რომელსაც აქვს დიდი ქონება, შეიძლება ფული არ ქონდეს, ქონება, რომელიც ყოველ ღამე ფულს წერს. აი ეგ არის wealthy და მე აი ეგ Starbucks-ის ბიზნესის ფლობა wealthy-ა და მეორე მხარეს ვისაც ბევრი ფული აქვს და Starbucks-ის ჩიკაყავას ყიდულობს, ის rich არის და მე მირჩევნია ვიყო wealthy. ძალიან საინტერესო. ძალიან. და ინვესტირების ქვაკუთხედიც ეგ გაგებაა კაკრას. აი ამის გაგებაა. იქ სადაც wealthy მომენტი არ არის და მარტო price არის, ეგ არ არის ინვესტირება, ეგ gambling-ია და ჩემი გადმოსახედიდან კრიპტო ახლა დღეს gambling-ია, იმიტომ რომ ეგ wealthy ღირებულება არ არის. იქ ღირებულებას არ ქმნის, Coca-Cola ღირებულებას ქმნის, Coca-Cola რაღაც მარკეტინგია, რო შედიხარ Coca-Cola გინდა. აი Apple ღირებულება ტელეფონია, რაღაც გააგზავნე თემაა და მე რო Apple-ის აქციას ვყიდულობ, იმას კი არ ვყიდულობ, ეს აქცია წავაზე ვიტყვი. მე ვყიდულობ, რომ Apple-ი აქციები მოკლედ ამას ვყიდულ, მე ამას ვყიდულობ. Core business, ანუ მე ვყიდულობ ბიზნეს და არა იმ ბიზნესის ფას. ნუ იმ ფას ვიხდი, მაგრამ იდეაში ჩემ ეს მინდა. არა სერიოზული პოდკასტი. პირველი ხარ რაც ვთქვით ეს რადგან iPhone-ის ამბავი იყო პირველი რა გამახსენდა იცი რომ ხო შეიძლება რაღაცა ისეთი მოხდეს თქო ვიფიქრე რომ საერთოდ განადგურდეს ხო აი Nokia-ს მაგალითი რა Nokia-ს მაგალითი მაგარი кейსია ზუსტად ანუ რევოლუცია ტირე ევოლუცია და უცებ ანუ შემოდის ახალი მოთამაშე რომელმაც ბაზრიდან გააქრო თუ რაღაცა და აი კომპანია რომელზეც ვერასოდეს ვერ ვიფიქრებდით რომ შეიძლება თორსტო გაქრეს კი რაღაცა დაემართოს და სულ ზღაფავს არ ვიცი რას უშვები მე მგონი მე უშვები ტელეფონი იყო Nokia არა ნუ დღემდე მაგრად მიყვარს დღემდე საოცარი ეს ხო რაღაცა ინდივიდუალიზმი ყველა მაგრამ ნუ როგორც ბიზნესი ხო მოკდა ათუნა ლაბარი ანუ BlackBerry ხო თუნდაც BlackBerry ბაზარი არა პოტენციურად არის შანსი რომ თუ უბრალოდ შეიძლება სამყარო იგივე დაემართოთ Samsung-ს და ამას უყურე ხა Warren Buffett-ის ლექციას უყურებ Stanford-ის უნივერსიტეტში არის მიწვეული და სტუდენტებს უყვება აი ბიზნესზე რაღაცებს ელაპარაკება რა მოკლედ რა როგორ და რანაირ და უცბად ჯიბიდან გააზრო გაზეთი და გაშალე ეს გაზეთი და თარიღს ანახებს 1952 წლის გაზეთი არის 52 წლის გაზეთი ხო რამდენი წელი გავიდა 72 წელი 74 წლის წინამდე გაზეთს აჩვენებს კი ძალიან ძველი ბიჭო ამ გაზეთზე წერია ხატია კომპანიის ლოგოები რა და ეს კომპანიის ლოგოები იყვნენ მაშინ ფლაგმანი კომპანიები აი წარმოიდგინე მაშინდელი Apple-ია და დღეს რომელია რომელმეს ცნობთო ეგ ამბავი არც ერთი არ არის მათ შორის Coca-Cola-ც არისო ეგ დავიჯერო ერთ-ერთი Coca-Cola არისო ანუ Coca-Cola იყო, მაგრამ ამ 15 კომპანია იყო და აქედან უმრავლესობა არ არისო თუ რაღაც მოკლედ არის ხო ვერ გაუძლო ანუ ტექნოლოგიები რო შემოვიდა და რო განვითარდა და შესაძლებლობები გააძრო ძალიან ბევრმა ადამიანმა მენეჯერმა ვერ აწყო ახალი გამოწვევები ჯერ არ შეეშინდათ თუ ასე რას მიზავს კაცო მოიცე აი მე ვიცი მაგალითად Kodak-ი აბა Kodak-ი გახსოვს ეს რა кейსია Kodak-ის кейსი არის საოცარი ეს იყო ეგ მოსმეილი მაქვს მე მგონი TED-ის ლექციაზე თუ რაღაცა როგორი პრიმიტიული სულელური რაღაც ამბიციური შეცდომის გამო ინდუსტრია დაინგრა რა იმიტომ რომ ტიპს არ დაიჯერა რომ ბიჭო მოგუკლავსო ესო რა ციფრულიო ეს იგი ეგო რა შვება იცი ადამიანის ეგო აი ტიპი ყოველდღე Forbes-ის ჟურნალზეა აი ლიმუზინი ემსახურება მობძანდი დაბძანდი და ეგო აქ და მოვიდა ვიღაც მუშა და ეუნება ეს ჩვენ დაგვბრიდავს რა დაგვბრიდავს აი ესო რაიტი აი მიდიო რა დაბრიდს ყველაფერი ეგრე აგიხდეს ყველაფერი Nokia-ს შეფი მე ნანახი მაგ რო ტიროდა იცი Nokia-ს შეფი YouTube-ში ვაკრიფო როგორ ტეხავს იმენა ტიროდა და ხვება მაპა ბოდიშიხტის აქციონერების წინაშე რომ მე ვერ მივხვდიო გადასახვევი ვერ დავამუღამეო და Nokia-ს ამოვიდა ხო იცი ის სიმბარათის Apple-ი რო Steve Jobs-ი რომ მოვიდა პირველი ფრაზა იყო გენიალური we are going to reinvent
ხო. Reinvent the phone რა საწერი. თავიდან ჩვენ ვიცით ქართულად აი რა ველოსიპედს ხო არ გამოვიგონებ ველოსიპედს. Reinvent the bicycle გავაკეთებ. აი იგივე ხნა ტელეფონი რა უნდა ყოფილიყო მობილური Nokia всё არა მოვიდა ტიპი და ჩვენ reinvent the phone და reinvent და ანუ იმან გააკეთა ეკოსისტემა ანუ თვითონ ჩიგნი ჩააშენა ამან სიმზე ანუ სიმის სიმბარათი ქონდა აქცენტი ვიზუალზე და სიმბარა და მიხვდა რომ ამ სიმბარას არა აქვს ის capacity მომავალში და ის ვერ გადაუხვია აი სწორ შესახვევში ვერ შევიდა რა და როგორ შევიდა ძალიან დიდი кейსია რა მხილვა კომპანიის მარცხა ხოდა კი ძალიან კაი გაგახსენდა იმის თქმა მინდა რომ არაფერია დაზღვეული მომავალში რა არაფერი და აქ ერთ მაპატი აი ეს სისულელები შეიძლება ჩაგეკითხო ხომ აი თეზისი რომ არაფერია დაზღვეული აბსოლუტურად გასაგებია მაგრამ წეღან რაც თქვით ანუ რა დაილექა იცი კორონა მახსენდება და რატო რა ხო არის პროდუქტები რომლებიც აქ როდესაც მძიმე ჟამია სხვადასხვა მიზეზის გამო იქნება ეს კორონა ომი ხდება ფუფუნება ის რაც დღეს არის ყოველდღიურობა ის ხდება ფუფუნება მაგრამ არის რაღაცეები რაც არასოდეს არ კარგავს ფას ეს არის საკვები ალბათ რაღაც ანუ აი პური და სანახაობის ხო რაღაცა პური და სანახაობა ალბათ რა ხო ეგეთი კომპანიები პროგარანტირებული არ არის რომ კი და გეტყვი ახლა მაგაზე რა ხდება მაგეთ კომპანიებს ეძახიან defensive ანუ თავდაცვის სექტორი ქვია მაგ კომპანიებს ეს კომპანიები არის პირველადი მოხმარების პროდუქტი აი ბეკონი ხორცვინს თუ შვებს საჭმელი ხო რაღაც ყველი აი ეს ან სურსათი შეიძლება საპონი სარეცხის საშუალება მაგალითად ჯაგრისები აი ეს ყველა არის პირველადი მოხმარების საქონელი ამ ბიზნესებს რომელიც ამ საქონელს ამ ბიზნესს ქვია defensive სექტორი ანუ ეს ბიზნესი არის defensive რატოა defensive ანუ თავდაცვითი სექტორი როდესაც რეცესია ხდება და როდესაც ეკონომიური კატაკლიზმებია და ტიპები და შეშინებულები არის და სამსახური დაკარგა და უმუშევრობის მაჩვენებელი 4% 5% 7 ინფლაცია მოკლედ რა ხდება ამ დროს ადამიანის მენტალობა არის მოწყობილი იქით რომ მაქსიმალურად უფრთხილდება რესურსებს ხარჯებს ფულს არ ხარჯავს შეიძლება ბევრი ფული კონდეს მაგრამ არ დაფრინავს რემონტი მოიცა ნადროს რემონტი ავეჯი ერთი წუთი მოიცა ხა ავეჯი არ გვინდა ერთი ჩვენ ეხლა მინიმუმზე ვართ მარტო ჭამა და დამთავრდა რომ გამოვა მერე ოკეი რემონტი და მერე წაგევა სადაც გინდა იქ ეს ოჯახური ბაზარი ხო ვერ დაზოგავ ფულ შენ საპონზე სარეს საშუალებაზე და ასე შემდეგ. ამიტომ ეკონომიური რეცესიის დროს თუ დღეშია Apple, Ford, Samsung ტელევიზორი არავის არ უნდა, ტელეფონს არავინ არ ყიდულობს, Ford-ის მანქანა რა დროს მანქანა, რაც ყავს იმითვია რომ გავარემონტებ, მოუჭერდა, იმას არ ვიყიდ. ანუ ამ კომპანიების აქციები თუ ვარდება ამ კომპანიის აქციები იზრდება. რატომ? იმიტომ რომ ის კაპიტალი რომ გამოდის, სად წაიღონ ამ ტიპებმა ეს მილიარდები? ჯიბეში რომ შეინახო, შეჭამს ინფლაცია, ამიტომ სადღაც უნდა დააპარკინგო. მოდი აგერ დავაპარკინგო. სად? საპონი ისა, პირველადი defensive თავდაცვის სექტორი, იმიტომ ქვია რომ თავდაცვის ჯიბეში დებენ ტიპები ამ დროს. ამიტომ რეცესიის დროს კარგი კომპანიებია ესეთი კომპანიების ყიდვა. მაგრამ ეს გამოცდილება გეუნება ამას ნელ-ნელა გზა მერე 2008 წელს მე აქტიურად ვიყავი ბირჟაზე ჩართული, ანუ მე დაახლოებით 18 წლიანი გამოცდილება მაქვს ინვესტირების სფეროში და მე მახსოვს აი გაგიკვირდება. წარმოიდგინე რომ სისხლის ხმაური ისმის Wall Street-ზე პანიკა, შტორმია რომ ფინანსურ შტორმზე, მოკლედ ლეხმანი გაკოტრდა იქ, ბანკი გაკოტრდა, Ford, General Motors გაკოტრდა, როგორი კომპანიები კოტრდება. იცი, აი რავი, 150 წლის კომპანიები კოტრდება და ადამიანები CNBC-ზე უყურებ, ხუთებით გამოდი, ხო იცი, ჩაალაგე შენი პირველი და დავაი, კარგად იყავი და გამოდი რიგი არ თავდება. სამსახურიდან დაკარგულ ეხლა ამ დროს რა ხდება? ხო ხდები ამას რო ტიპის სახში უყურებს და ჯერ თვითონ თავის სამსახური აქვს, ის ფიქრობს რომ ბიჭო ლეხმანი გაკოტრდა, ის გაკოტრდა და ჩემი კომპანია რეკავს რა პანიკა. ამ დროს ყველა უფრთხილდება ფულს. ხო? აბა რომელი სექტორის აქციებმა დაიწყო ზრდა? გაგიკვირდება მაგრად. ვერ მოვიდივარ ესეაზე. აი რა. იცი როგორი სექტორი მითხარე? აი რო ვერ დაგესიზმრებოდა, აი ეგეთი დონის, ანუ გეტყვი ეხლა გაწვარ. გემბლინგი. ხო.
მაგან დაიწყო. კაზინოების აქციები, GMG აი ეს რო არის, ლას ვეგასში. მაგის აქციები დაიწყოს რატო ადამიანის რატო ინვესტირება იცი ფსიქოლოგიასთან ახლოს და ეკონომიკა? იმიტომ რომ შენ თუ კარგად იცი ადამიანის ფსიქოლოგია, ბევრ რამეს მიხვდები რა. ადამიანები ფულს ზოგავენ მანქანაზე, ფულს ზოგავენ ყველაფერზე და მიდიან გემბლინგში სათამაშოდ, იმიტომ რომ მეტი ფული მოიგონ. და იქ კარგავენ, მაგრამ მაინც ამაში ფულს არ ზოგავენ. და კაკრას როდესაც ეკონომიურად ტიპს უჭირს, მაშინ იწყებს კაკრას თამაშს. ეს პარადოქსია. იმ შანსის გამო რომ გამოვიდეს ამ ეკონომიური მდგომარეობით. და ამ დროს ამ კომპანიის აქციები მიდის ზევით. ეს პარადოქსია, მაგრამ მე თვითონ ვნახე. მე თვითონ შედეგი ვნახე, აი რასაც გიყვები ეს ვნახე. და მე მიყვი რატო? მე მაშინ არ იყო ChatGPT, არ იყო. რატო და მოგრე Twitter-ზე ძალიან აქტიური ვიყავი რა, ძალიან სერიოზული ინვესტორებს მაგარ კითხვებს უგზავნიდი. მეც ესე ვისწავლე მაგარგან, თორე აქ თბილისში ვინ გასწავლის ამას. და მოკლედ მომწერა იმა რომ ესო აი ადამიანის ფსიქოლოგია არისო, ესა აი მოკლედ ფსიქოლოგიაა ეგ რა, რომ აი ამას ყველაფერი ხო თუნუ ფსიქოლოგიამდე მიდის. კი, ყველაფერი ფსიქოლოგიამდე მიდის. ანუ სწორად ფიქრი წეღარობს საუბრობდი, ხო? ეს არ არის ბანალური სიტყვები, ეს მნიშვნელოვანი სიტყვაა, სწორად ფიქრი. და სწორად ფიქრი უნდა და ურთულესი თან. ურთულესი რა. ეხლა რაზე მინდა წეღარ ვარ დამოვიწყდეს თქო. ცნება აქცია რო გავიგოთ რა. როგორ ხდება, ანუ კომპანიამ რა მასშტაბს უნდა მიაღწიოს სიტყვაზე, არ ვიცი, აი როგორ ხდება, რომ მას კონდეს უკვე საკუთარი აქციები, რომ მერე ეს აქციები გაიყიდოს. და რას განასახიერებს ეს აქცია? ანუ მე როგორც აქციონერი ხო ეგრე ქვია, ვიწყიდულობ ამ აქციას ერთეულებს. რას განასახიერებს ეს აქცია რა? წილია. აი გეტყვი, პირდაპირ მნიშვნელობთ როგორც მესმის ბუკვალურად. წილია, აი როგორც მეწილე ხარ აქციას რო ყიდულობ, მე წილი. 0.1 აქცია თუ მაგ მე მილიონედი აქცია. მე მილიონედი, მაგრამ წილი გაქვს. რატო ყიდიან ამ წილს? აი ეგ რა ეტაპი მოდის ბიზნესი, როდის ხდება ეგეთი, რომ შენ გჭირდება აი ეს ძალიან მაგარი კითხვაა ხა ეგ რასაც ვთქვი. ოკეი, რატო უნდა მე და შენ გვაქვს ბიზნესი? ხო. აი ეს ჩვენი ბიზნესია. ოკეი. და გვაქვს მოგება. რატო უნდა გავყიდოთ ამ ბიზნესის წილი? თუ ისედაც მოგმოგება. თუ ისედაც მოგმოგება. ეხლა უყურე, რატო უნდა გავყიდოთ? ჩვენ გვინდა გაფართოება. ატომში გვინდა გავხსნათ რაღაც ერთი, ხო, ქუთაისში. დავეცი. და ეხლა რა არის თემა, იცი რომ, კავშირი ჩვენ რამდენი ალტერნატივა გვაქვს ამისი, ხო? ერთი არის რომ ეს ფული დავაგროვოთ და მერე გავხსნათ, ხო? მაგრამ გვეჩქარება, იმიტომ რომ ბაზარი კონკურენტები გვჭამენ. მეორე არის რომ გავიქცეთ და ბანკში მივიდეთ და სესხი ავიღოთ. და ბანკში რო სესხი აიღო გვეტყვის რომ ეს ბიზნესი ჩამიდე, ისე ფულს არ მოგცემს. ჩვენ თავმოყარიდები ვარ და თან პროცენტში ვკარგავთ, ხო? პროცენტში ვკარგავ და არ გვინდა ოპცია, ბიზნესში ჩაგიდო და ეხლა რაღაც თემა არ გვინდა. მეორე ალტერნატივა არის ბანკს ვეუბნებით რომ აქციებს გამოუშვებ. ჩემი კომპანიის, აი ამ სტუდიის. ეხლა უყურე. როგორ ხდება ეგ ამბავი? მაგალითად ეს სტუდია ღირს $1,000,000. მოიყვანეთ ტიპი underwriter-ი ვიღაცა underwriter-ი ბანკის ფუნქცია, მაგალითად თბილისში underwriter-ი ბანკი არის საქართველოს ბანკი, TBC კაპიტალი. TBC ბანკი აკეთებს ხშირად გაგიგია, რომ გუშინ გამოუშვეს მაგალითად ნიკორას ობლიგაციები. ხო და აკრას არ გამიგია ეგ ქართულ პროდუქტზე. გარდა საქართველოს ბანკის და ესეთი ბანკების არ მსმენია. კი, აი ნიკორამ გამოუშვა 200 მილიონის ფასიანი ქაღალდები ობლიგაციები. ეხლა ეს რომ ნიკორამ გამოუშვა, ეს ვიღაცამ უნდა გამოუშვებინოს. ესე არ არის მე მინდა და გამოუშვი. ნიკორა ეძახის underwriter banks, მოდი ჩემთან, შემაფასე და აი რომ შემაფასებ, იმის მერე მინდა რომ ობლიგაციები გამოუშვა, იმიტომ რომ ობლიგაციები ისევ ფულია იგივე. ავიღო და ეს ფული მერე გამოვიყენო რაღაც ბევრი ნიკორა. ეს წილობრივად როგორ ხდება? გეტყვი. ხო, ეგრო გავიგე. მივდივარ მაგალითად. ჩვენ მივდივართ და ობლიგაცია არ გვინდა. ჩვენ გვინდა აქციები გამოუშვა. რა სხვაობაა მაგაში? ძალიან მნიშვნელოვანი კითხვა. ეგეც ძალიან ეს მოდი აგერ ჩამოვკიდოთ ეგ კითხვა. ოკეი, ამორაცა. ოკეი. აი აქ მოხსნით. მივდივართ ბანკში და ბანკს ვეუბნებით რომ მოდი დათვალე ჩვენი სტუდიის ღირებულებით და აქციები უნდა გამო. ბანკი მოვიდა დათვალა მაგი და ყველაფერი ქონება რა არის, აპარატურა ესა, ოკეი, ფულს ამდენს წერს ბიჭებო, ფულს წელიწადში წერს თქვა $100,000. ოკეი, $100,000 წელიწადში. ქონება არის $100,000, თქვა, ეს $200,000 და ტიპი ვეუბნება რომ თქვენი ბიზნესი ღირს $200,000. ოკეი. მაგრამ ამ ბიზნესის მსგავსი ბიზნესები ბირჟაზე, ვისაც უკვე აქციები გამოშვებული აქვს, ღირს მოგება რა არის თქვენი $100,000 გამრავლებული 10-ზე. ანუ 10 ჯერ ძვირად იყიდება მისი აქციები, ვიდრე მოგება აქვს. ეგრეა. ხო. ოკეი.
კი, ოკეი, კი, გისმენთ მე, ესე იგი თქვენ მოგება რა გაქვთ? $100,000. $100,000 და ქონებას ხო არის $100,000. ხო? $100,000 გავამრავლოთ 10-ზე, ეს არის მილიონი და დავამატოთ ქონება 100,000, ეს გამოვიდა 1,100,000. ანუ თქვენი ბიზნესი ღირს 1,100,000. სინამდვილეში 200,000-ია, მაგრამ 1,100,000. ახლა ხვდები? 1,100,000 გაქვთ ბიჭებო ხელში. თქვენ. და ამ კომპანიის რამდენი წილის გამოშვება აქციების გამოშვება გინდა. თქვათ 1,100,000 აქცია გვინდა გამოუშვათ. მარტივი გასამრავლებელი. სრული წილი 100%. ანუ ჩვენ გვინდა რომ 1,100,000 ხო არის? 1,100,000 წელი აქცია გამოუშვათ. ანუ ერთი აქცია ღირს $1. ოკეი. ოკეი, ერთი აქცია ღირს 1,100,000 აქცია გამოუშვით. თქვენ რამდენს დაიტოვებთ? ჩვენ დავიტოვებთ, თქვათ, 1,000,000 აქციას, $100,000 აქციას გავუშვებთ მიბოქცევაში. ბევრია, მაგრამ მაინც ადვილად რომ გავამრავლოთ გამოვაკლოთ თემა, რა. ანუ დაახლოებით 10% გავუშვით მიმოქცევაში. ამ 10%-ს რო გამოუშვებთ, ერთი აქცია ღირს $1 და დაესივნენ ტიპები და ყიდულობენ ამ აქციებს. $1. ჩვენ თუ ეხლა წარმოიდგინე 100,000 ავიღეთ არაფერში. 100,000 ხო გაიყიდა ეს აქციები. შემოგვივიდა ეს 100,000. მილიონი ხელში გვიჭირავს, ანუ აქციების სახით, მაგრამ ქეში გვაქვს 100,000, იმიტომ 100,000 აქციები გავყიდეთ. ავიღეთ ეს 100,000 და წავედით და ქუთაისში გავხსენით მეორე ფილიალი. გაიგე? ისიც 100,000 წერს თქვა წელიწადში. ეხლა ეს 100,000 წერს, ის 100,000 წერს, 200,000 გამრავლებული არის 2 მილიონია უკვე. ანუ ხვდები, ამიტომ უნდა გამოუშვა აქციები, რომ ქეში აწიო. ქეში აწიო თან აქციების გამოშვების დროს შენი ბიზნესი მინიმუმ 10-ზე მრავლდება და ისე გადის IPO-ზე. ვაუ. ბაზარი. ეხლა ჩამოხსნათ ეს შეკითხვა და პასუხად ამას. ეხლა რა განსხვავება აქციებსა და ობლიგაციებს შორის? იგივე ფასიანი ქაღალდები. ფასიანი ქაღალდები. ხო, აჰა. აქციების გამოშვების დროს ხდება ეგეთი რაღაცა, რომ ვინც აქციას ყიდულობს, ის შენთან ერთად შემოდის ამ რისკში. ჩვენ რო ამ 100,000 ხო ვიგებთ, თქვათ გავიდა წელი და 100,000 მოგება გავზარდით 200,000 ვიგებთ ახლა. 300,000 ვიგებთ. გაიზარდა. ეს აქცია ლარი აღარ ღირს, მაო. 3-4 ლარი ღირს. მაგრამ როგორც დაეცემა, ისე დაეცემა. ანუ იმ ტიპს უნდა იქ მონაწილეობა, სადაც ჩვენ ვართ. ანუ იმ ტიპს იმედი აქვს, რომ ჩვენ ამის მოგებას გავზრდით, აქცია გაიზრდება და ისიც მოიგებს. ამიგე, ამაში შემოდის, ამ თამაში მოყვება. და ეს ფიქსირებულია? ეს ფიქსირებული. მაგრამ უყურე რა არის? აი, ძალიან ცუდად მე არ მომწონს რა ტენდენცია გეტყვი. საქართველოში ჩვენ გვინდა კაპიტალის ბაზრის განვითარება. ძალიან ბევრი წინადადება. კაპიტალის ბაზარია ეს აქციების თემა. მაგრამ ბანკები ამას ცუდად უწყობენ, არ უწყობენ ხელს ამ მიმართულებაში. იკეთებთ, რატო იცი, მაგალითად შეიძლება არაპოპულარული რამეა, მაგრამ ესეა, ნუ ეგეგრეა. ხო. თემა არის ის, რომ კომპანია რომ მივიდეს ბანკთან და უთხრას, რომ გამომაშვებინი აქციები, ბანკი ეტყვის, რომ საქართველოში არ არის განვითარებული ბირჟა ისე, რომ შენ ამ აქციებს რო გამოუშვებ, გაყიდი. ანუ ყიდველი არ არის. აი შენ მაგალითად არის აქციები არ იყიდი ხა ნიკორას. სიტყვაზე ხო, ვიყიდი უკვე Netflix-ში ვიდრე სიტყვაზე ნიკორას არ ეწყინოს ბიდი ხო, მაგრამ ხო არ იყიდი რა. საქართველოს ბაზარ ბირჟაზეც ქართული კომპანიის აქციები დიდად არ ივაჭრება ეხლა, ხო? ბანკი გეუნება რას? აქციები რად გინდა? გამოუშვოთ ბონდი, ანუ მეორე სახის ფასიანი ქაღალდი. რა განსხვავებაა ბონდსა და აქციების შორის? აქციების ბონდსა და აქციების შორის განსხვავება ისაა, რომ აქციის ფლობელი შენ მოყვება, ბონდის ფლობელის ვალდებულება შენ მის წინაშე გაქვს, რომ შენ თუ გაკოტრდები, ბონდის ფლობელს უნდა დაუფარო თავისი ვალდებულება მისზე. ანუ რაც ბონდი არის იგივე სესხს გაძლევს ტიპი, ვინც ბონდს ყიდულობს, კომპანიას აძლევს სესხს. მაგალითად ეს ბონდი ღირს $100, ვიყიდე $100 შენგან ეს ბონდი, ნიკორას ბონდი და თქვა 2 წლიანი ბონდია. 2 წლიანი ნიშნავს 2 წელში ეს უნდა გამინაღდო. წელიწადში მიხდი 7%-ს $100 და 2 წლის თავზე $100-საც უკან მაძლევ. მაგრამ ეხ აქეთ ხრიდა რომ შეხედოთ, მაშინ რა ინტერესი მაქვს ბონდი ვიყიდოთ იგივე ბანკს? რა ინტერესი გაქვს და რაღაცა პატარა რო გაკოტრდე, მე მაინც ავიღებ ამას. ხო, მაგრამ იგივე რომ ბანკში შევინახო, თუ იგივე თანხას ავიღებ. ბანკზე უკეთესი პირობა აქვს. ნუ აი ხო ეგ ის გაკოტრებაც არის. და ბანკი ვინ არის ძირითადად ბონდის მყიდველი, იცი? ბანკები. ეგ ბონდი აქტიურად მუშაობს დღეს საქართველოს ქართულ კომპანიებზე. კი, ბონდი მუშაობს აქტიურად, ანუ ძირითადად ვინც რომელ ბონკსაც უშვებს კომპანია, ხო? ძირითადი შემწყიდველები ქართული ბანკები არიან. აი ეს რიგით მომხმარებელი ძალიან იშვიათად ნაკლებად. ბანკები ყიდულობენ. ოღონ ბონდ ჰოლდერი ბონდის გამომშვები თავისი ქონებით არის ვალდებული ამ ბონდზე, ამ ფასიან ქაღალდზე. იქ არ არის ქონებით ვალდებული აქციაზე.
ეს უხეშად იგივე სესხია. ხო, ეს სესხი გამოდის მაშინ. და ამ სესხის მფლობელი შეიძლება იყოს ტიპი და შეიძლება იყოს ინსტიტუტი და საქართველოში ძირითადად ინსტიტუტია და ეს ბანკია. სესხს არ გაძლევს, მაგრამ მეორე მხრიდან გაძლევს. იგივე სესხია. всё, ეგ მაგ სქემას დავეცი. კიდე ერთი შეკითხვა. ბონდჰოლდერი ეგ არის. всё, ეგ გავიგე, ეხა აქციებზე რო გადმოუხვიოთ, ესე შეკითხვა მაქვს რა. მე თუ ვყიდი წილს, მნიშვნელობა არ აქვს და 100,000 ისიქ 100 კაცის იქნება თუ 10 კაცი. მე ვყიდი წილს. წილი ავტომატურად არ მოიაზრებს რამე ჩართულობას ან უფლებამოსილებას ან რაღაცას? გააჩნია რა პროცენტული რამდენ პროცენტი. მანე 51-59 პრინციპია? აი მაგალითად შენ ყიდი აქციების სახით წილს. შენ თუ გააქვს იმხელა კაპიტალი რომ ბირჟაზე 10% იყიდო აქციების, მაშინ შენ უნდა მენეჯმენტს შეუთანხმდე. ანუ აი ეგეთი დიდი შესყიდვის მერე უკვე აი უორენ ბაფეტი როცა ყიდულობს დიდი 12%-იან ამერიკაში არის threshold-ი, ანუ ზღვარი. შენ თუ კომპანიის ნებისმიერი კომპანიის 12%-ს ყიდულობ open market-ზე, ანუ ბირჟაზე, შენ მენეჯმენტს უნდა შეუთანხმო ეგ ამბავი რა. იმიტომ რომ შენ იმხელა წილის აკუმულირებას აკეთებ შენ ჯიბეში, რომ უკვე მაგიდაზე ჯდომის და კიდე არას თქვის უფლება გაქვს და მენეჯმენტ შეიძლება არ აწყობდეს შენი იქ ჯდომა და ანუ თემა არის ის რომ უნდა შეუთანხმო რა მენეჯერს რა. ანუ ეს პატარ-პატარა წილები იქ არაფერი მაგიდასთან შენ არაფერი ხო. ეხლა მე დიდი კაპიტალს არ უმართავ. რასაც მე ვყიდულობ, ნუ არავის არ აინტერესებს ის იმხელა მოცულობების ეგ არა, მაგრამ ეხლა უორენ ბაფეტი როცა ყიდულობს, ხო, ის მას შეუძლია ერთი კომპანია კი არა 3 იყიდო. ეხლა დღეს 384 მილიარდი დოლარი აქვს ქეშად და ეძებს ადგილს სად დააბანდოს ეს 384 მილიარდი დოლარი. ბიჭო. და ესეთი პრობლემაა დაბანდება. მისთვის პრობლემაა. ამ მასშტაბზე რო გადადიხარ, უკვე ეგეთი პრობლემებია. გადადიხარ, იმხელა თვითონავი ხარ, რომ ყველა ასაფრენ ბილიკზე ვერ დაჯდები. ანუ ყველა კომპანიის ყიდვას აზრი არ აქვს. აი ეს შარკები რო არიან ტიპები რა. პრინციპი მაგაზია, ესენი ეძებენ ფლამენკოებს. და აბანდებენ ფულს. ხო, მაგრამ პრინციპი ხო იგივე არის. ინვესტორები არიან ესენი, აქვთ რაღაცა თანხა. სტარტაპის. ვარა საინტერესოა. ძალიან. ეს თემა. აი ვიღაცას გონია ხა რომ გვისმენს ალბათ და მე ინვესტირება არ მაინტერესებს მარკეტინგში ვარ. უცბად გავხადო ინვესტორი ეგეს გინდა? უცბად. ოკეი. წარმოვიდგინე რომ აი ნებისმიერ ადამიანს რა აქვს ერთნაირი. ანუ რა გვაქვს ჩვენ ერთი და იგივე? ანატომიურად? დრო. ხო, ეგრე ხო. აი დღეს 12 საათის მერე ჩვენი კეთილის მსურველი ყველას ჩაგვირიცხავს 24 ანუ 86,400 წამს. ანგარიშს. ეს არის 24 საათი. ან მომდევნო 12 საათამდე ეს დრო გვაქვს დასახარჯი. ოკეი. ხო? წარმოიდგინე რომ ეს 86,400 წამი არის ქეში. წამი არ არის ქეში. ეს ერთი და იგივე გვაქვს ყველას. უბრალოდ ჩემი წარმატებულობა და შენი წარმატებულობა განსხვავდება იმითი, თუ სად ვაკეთებ მე ამ ჩემი წამების ინვესტირებას და სად აკეთებ შენი წამების ინვესტირებას. რითი რაში ხარჯავ შენს წამებს? ვალუტას ფულად შეხედე ამ ყველაფერს და რაში ვხარჯავ მე და რაშიც მე ვხარჯავ იმის ამონაგები რა არის და რაშიც შენ ხარჯავ იმის ამონაგები რა არის. ჩვენ ყველანი ვაკეთებთ ინვესტირებას. ქეშის არა, დროის. რაც იდეაში ყველაზე მნიშვნელოვანი. ყველაზე მნიშვნელოვანი. შენ თუ დროის მხრივ არ ხარ კარგი ინვესტორი, შენ არც ფულის მხრივ იქნები კარგი ინვესტორი. ძალიან ანუ შენ თუ ხო, შენ თუ აი წარმოიდგინე რომელი ტიპი აი მაგალითად კარგი მენეჯერი რაღაცა მარკეტინგი მუშაობს საკითხზე და მოიცადე ერთული Facebook-ში მომწერეს რაღაცა კიკავში. აი ეს იცი რა არის? ეს არ არის წარმატებული მუშაობა. იცი რა? შენ როდესაც ფიქრობ, შენ ცდილობ ჩახვიდე სიღრმეებში. სიღრმეში უნდა ჩახვიდე. ზედაპირზე სრიალი არ გადგება. ზედაპირზე ყველა სრიალი. შენ უნდა ჩახვიდე, იქ უნდა მიხვდე რაღაც მუღამები დაიჭირო და შენ შენ ამ სიღრმიდან ამოდიხარ. უცბად აქ რაღაც და მერე ჩადე. რამდენ მენტალური ენერგია არ გეყოფა 4 ჯერ ერთი და იგივე სიღრმეში ჩახვიდე.
შენ დაიღლები და მე გადიხარ წამოიხარ ერთი მომწიოთ და მე გავეძინე. მან გავტარხეული რა. მან დამთავრდა შენი ამბავი რა. შენ თუ ყურადღების კონცენტრირება არ შეგიძლია ერთ საკითხზე, არა სამზე, არამედ ერთზე, ვიღაცას მულტიტასკინგი უპირატესობა გავნია. მულტიტასკინგი კატასტროფაა twin-ისთვის, აი როგორც გერკულესის ფაფა ეგრე ხდის twins. მულტიტასკინგი ძოს გონია რომ მე ამასაც ვაკეთებ, მოიცა იქ ვერც ერთს ვერ აკეთებ. იმიტომ რომ ყველა საკითხს ჭირდება სიღრმეში ჩასვლა. აი ჩემ შვილებს უხსნიდი ერთხელ მახსოვს კატა როგორ ეპარება ჩიც რა. კატა მიდის ხო ეს რაღაცნაირად ხო ფეხს გააჩერებს და უცბად რაღაც ფოთოლი დავარდა და ყური მოტრიალდა ხო? ხო მოტრიალდა ყური. მაგრამ თავი არ მოტრიალებუნა, იმიტომ რომ არ არის გასაგან გაშო ხმაური. კონცენტრაციაზე ამოცანაზეა კი. კონცენტრაცია ავტობუსის ხმა რო გაიგოს მოტრიალდება გაიქცევა, მაგრამ ეს ფოთო არასოდეს არ გადახტება ჩიტის დასაჭერად მოტრიალებული ყურით. მიატრიალებს 100%-იანი თუ არ არის შიერი დარჩება და ნებისმიერ სიტუაცია ეგრეა. ადამიანსო არ ეს როგორ დათვალეს 126 კილობიტი ინფორმაციის გადამუშავება შეგიძლია წამში. 126 კილობიტი ეს არაფერი არ არის. და შენ ამ 126 კილობიტს კიდე 3-ად რო გაყოფ. ანტავ ხო 5 რაღაცაზე ბაზარი. შენ არაფერს არ აკეთებ. ანტავ 5 რაღაც. შენ არაფერს არ აკეთებ. ნა. ხო და ინვესტორი ეგ არის. ყველა ვინც ამ კაპიტალს ამ წუთების კაპიტალს სწორად აინვესტირებს რა. მეც ხომ მე მაქვს ახლა ჩემი პოდკასტი გისმენია, შენ არ ესეთ რაღაცებს საუბრობ რა და ამ ჩემს პოდკასტში სულ ნერვიულობ ხოლმე იმაზე რა, რომ არ გახდეს ისეთი რომ ტიპი რომელიც დროს ხარჯავს იმისთვის, ყოველთვის მეტი ღირებულება, გაცილებით მეტი ღირებულება მინდა გავცე ხოლმე ამ პოდკასტით, ვიდრე დროის მისი ამბავი. როგორ მესმის. ეგ ინვესტირება იგივე რა. არა სერიოზული პოდკასტი. სანამ ბოლოსკენ გადავალთ, ბოლოს არის რაღაცა რჩევა დესერტი ხოლმე მაგის კონცეფციას ასახსნი. ოკეი. აი ესეთი შეკითხვა მაქვს, რომ რა თანხა უნდა იყოს შენს ფლობელობაში, რომ საერთოდ ღირდეს ინვესტიცია? ანუ აი მე ხარ რაც ვთქვი რა, ჩემი გამოცდილება იყო ესეთი. სადღაც ალბათ 3-4 თვის მანძილზე ახალი ხილი რო იყო, აი SMS-ი რომ მოვიდა ეს ფუნქცია ჩაერთო საქართველოს ბანკს, ალბათ ჯამში ვიყიდე, აი ხო ხელფასთან რო დაგჭირდა. ერთი $1,000 4-5 კომპანიის აქციები ვიყიდე. როგორც კი ფული დამჭირდა, ეგრევე გავყიდე რა. რაღაცა მოგება კი იყო, სიმბოლური რაღაცა $20 ჯამში თუ რაღაც, მაგრამ იყო. ანუ აი ესე ტილაობა დავარქვათ რა. როდიდან აქვს აზრი სიტყვაზე ან დაგიკავშირდეთ თქვენ და დაეხმაროთ ან თქვენაერ ადამიანს ამ პროფესიაში რომ დაეხმაროს ან მარტო მაკეთოს ეს გადაწყვეტილება, იმიტომ რომ ყველა მაინც ორიენტირებული, ჩემი გონება ესე იყო, მოგებაზე იყო, რომ მილიონერი გავხდები და რაღაცა ხო ეგდოს, აი ეს ვქონდა, ეგდოს 20 წელიწადში აი Google ხო ღირდა კაპიკები ეხარ აღირს ეს. ეხლა ეგრე რომ მოხდეს, მაგრამ ყველა მე იმაზეა რომ უცებ მოგება უნდა, რა მყისიერი ეფექტი. რა თანხიდან ღირს ზოგადად ამაზე ფიქრი რა. ეს არ ვიცი, შესაძლებლობიდან გამომდინარეა ალბათ. მე თუ კითხავს ვინმე, ალბათ ვიტყოდი. მოკლედ ორი მიდგომაა. ერთი მიდგომა არის, რომ რაღაც ხელფასი რაც გაქვს, იქ თანხა. ხო. აქედან 20% საერთოდ დაივიწყე რომ გაქვს. და ყოველ დღე, ყოველ თვე ამ ხელფასის 20% აიღო და იყიდო კომპანიის აქციები. დავარდა, ავარდა, იგებს, არ გაინტერესებს. აი მექანიკურად გაყიდულო. ესე. ოღონ ეს კომპანია, როცა ესე იქცევი, უნდა იყოს კარგი დივიდენდის გადამხდელი. ანუ დივიდენდ არისტოკრატ კომპანიები არსებობს, ესეთი კომპანიები. დივიდენდი არის წილის. ხო. ეხლა უყურე, დივიდენდ არისტოკრატ კომპანიები როგორი კომპანია, იცი რომ წარმოიდგინე კომპანია, რომ 25 წელია ყოველ წელს ზრდის დივიდენდს. დივიდენდს კომპანია არ გაზდის თუ მოგებას აღზრდის. თავისთავად. რატო გადავიხდი აქციაზე მეტ დივიდენდს თუ მე წაკეთ მერხევა. ანუ 25 წლიანი ისტორია დივიდენდის ზრდის, ნიშნავს რომ ეს კომპანია 25 წელიწადი პახოდ იზრდება. ეს უკვე არგუმენტია რაღაც მომენტში რომ ინვესტირება გააკეთო. ამიტომ შენ თუ არ გინდა არ ფიქრობ ზე გაყიდვას და უცბად რაღაც და თუ ფიქრობ რომ აი
20-30 40 წელიწადში როცა პენსიაზე გახვალ უზრუნველი და სერიოზულად კარგად იყო არ იყო ძალიან კარგად კი იყო ძალიან კარგად იყო ყოველ თვეს 20%-იანი ხელფასის მომენტი ოღონ ესე დივიდენდ არისტოკრატ კომპანიაში დააბანდე როდის გაყიდე იცი როდის მოისურვო იცი ეს აქცია როგორც კი შეატყობ რომ დივიდენდი შეამცირა ეს არის არგუმენტი რომ ეს ეგ როგორ მიხვდე ხა მე რომ დავუწეს დივიდენდის თემა კვარტალში როგორ ანუ ეს თქვაზე ყოველ თვე რა ვატყობდი რომ ზრდა იყო ყოველ კვარტალში ან ყოველ წელს ან კვარტალში ორჯერ კომპანიები არის კომპანიები რომლებიც დივიდენდის გადასახდელი დივიდენდის მოცულობას ზრდიან სიტყვაზე Google-ის აქციებს აქვს ეგ კი Google-საც აქვს American Express-ს აქვს ამასთანავე ვკითხულობდი American Express-ის აქციები Warren Buffett-მა რო იყიდა 84 წელს ერთ აქციაში იხდიდა 3 ცენტს. დღეს იხდის წელიწადში $63. ანუ 3 ცენტიდან $3 აწია. ხელას ზრდა. და წარმოიდგინე, 3 ცენტი გადაგიხადა უკან ჩააბრუნე ეს 3 ცენტი. ისევ აქცია. აქეთ ხელფას ხო იღებ 20%-ს და ხო ყიდულობ. და ის ხო დივიდენდს გიხდის, ის დივიდენდი რო იღებ, ისევ ის იყიდე. ის დივიდენდის ჩააბრუნე, ხელფას ყიდულობ, დივიდენდს ყიდულობ. დივიდენდით ყიდულობ, ხელფასით ყიდულობ. დივიდენდით ყიდულობ, ხელფას შენ просто ვერ წარმოიდგენ ეს გრძელვადიან პერიოდში რა გახდება. ხო, მაგრამ ეს არის გრძელვადიანი თამაში ხო, რა თქმა უნდა. და გაყიდვის არგუმენტი უნდა კონდეს რა, თუ რომელიმე წელს ამ კომპანიამ დივიდენდი შეამცირა. თუ შეამცირა, ამოვა გაყიდე არაგვერიოს ვარდნაში ფასი. არა, ფასის ვარდნა არ არის. დივიდენდი $3 იხდის და აუ გამოაცხადა რომ მომდენო კვარტალს 2.97 უნდა გადავიხადო. შენ 3 ცენტით შეამცირა, მაგრამ ფაქტი რომ შეამცირა, ეგ პრეცედენტი შენი გაყიდვის, ანუ პოზიციის დახურვის არგუმენტი უნდა იყოს. ეს ეხლა რასაც გეუბნები ერთ-ერთი სტრატეგიაა. არ გაინტერესებს არაფერი. არც valuation-ი, არც რა ბიზნესია, ახლა გაინტერესებს. ნუ ხო, თავისთავად, მაგრამ შიგნით ფინანსური Excel-ში დივიდენდ ზრდის ყიდულობ. ვამატებ. ყიდი მაშინ როცა შეამცირებს. დამთავრდა. გრძელვადიან პერიოდში ეს იცი როგორ შედის პროცესს, აი შენ წარმოიდგინე რომ აი ფურცელი, ხო? ფურცელი. ფურცელს შენ როგორ ფიქრობ? ფურცელი რომ 45 ჯერ გადავკეცო. ანუ გადავკეცე? მე გადავკეცე, ანუ 4 ჯერ გაიზარდა, ხო? კიდე გადავკეცე 8, ხო? და 45 ჯერ ესე. რამ სიმაღლე დასტას მიიღებ? აი, რამ სიმაღლე ვერ გადაკეცა 45 ჯერ, მაგრამ რო დაუ მე ვეღარ გადაკეცა რთულია, მაგრამ თქვა, ნუ რა თქმა უნდა. რამ სიმაღლე დასტას მიიღებ? აი შენი ყველაზე ოპტიმისტური ისე ფუთავთ უკვე შეკითხვას რომ წარმოუდგენელ მასშტაბებზე გავდივარ. ხო როგორ ფიქრობ? აი შენი წარმოუდგენელი რაზღვარს არ აცდება ეგ. ნუ აი არ გააჩნია რას ვიღებთ საწყის პოზიციაზე. აი ავიღოთ აი ფურცელი და სიტყვაზე ამხელა? ამხელა? ანუ მეტრა? არა მეტრა. არა მეტრა არ იქნება 45 ჯერ რო გადავკეცო? თუ ვიღებთ ფურცელს და გადავკეცოთ, სადღაც გონია 25-30 სანტიმეტრი, ესე იგი ძალიან ვწდები. ძალიან კოსმიურად შევწდი, ხო? მართლა? იცი რამ ხელას მიიღებ? ციფრის ზუსტად თუ მახსოვს. 384,000 კილომეტრს. ეგ დაახლოებით რა პრინციპია? ზედ ჩემ ბავშვობაში იყო ხოლმე ესეთი გამოცანა, რომ რომელი გირჩევნია ყოველ დღე ერთი თვის მანძილზე ლარი მოგცე. თუ მოგცე ერთი კაპიკი, რომელიც ყოველ დღე ორ მაგდება და ყველა რა თქმა უნდა ლარზე იყო და კაპიკს ბავშვები ვიყავით არავინ და მე გადიოდი ასტრონომიულ თაღაზე. ეგ პრინციპია აქაც, ხო? 384,000 დედა 380 თვარემდეა, არა, 356. თვარემდე არის 390. მე ამ ხელაც მეყოფოდა. მე ესე ძალიან მეწონა. აი მე ეხა ეს შედარება რატომ მოგიყვანე, იცი რომ აი ხო ეს ხო წარმოუდგენელია. აი შენ დამიჯერე რომ ეს ინვესტირების ის მოდელი რომელიც გითხარი 20-25 წელიწადში აი ესეთ წარმოუდგენელ შედეგს მოგცემს. მაგრამ ეს არის ადამიანებისთვის, ვისაც პრაგმატული აზროვნება აქვს ალბათ და მოთმინება შეუძლია. ხო, ანუ დღეს შენ თუ ხარ კონცენტრირებული, ხვალ გინდა მილიონი გამორიცხულია რა. ხო, ხვალ თუ გინდა მილიონი, მაშინ დიდი კაპიტალი გჭირდება, ჩადო ამ ბიზნესში, რომ ცოდნე ადამიანის ხელებში მოქცეული ესა და იმას უნდა მიანდო ამ საქმის კეთება რა. თუმცა ეგეც შესაძლებელია, ანუ. კი, როგორ არა. როგორ არა. მაგრამ ჩვენ ხალ ლაპარაკობდით რიგი. მე ვიძახი იმედი, დივიდენდ კომპანიები, რომლებიც არის, ისინი კატასტროფულად არიზდებიან რა.
ისინი ხავ დივიდენდს იხდის უმატებს. შენი მუღამი მანდ აქციის ფასი ზრდა კი არ არის. დივიდენდების მოღებია. ანუ თეორიულად რო ვთქვათ, Google და პოზიციონირებას იწყებს 90-იანებში, ხო სადღაც. მაშინ რო დაგვეწყო აი მაგის დღეს ანუ კოსმოსში ვიქნებოდით, ხო? თვეში რო 700 ახლა სესხი $700 რო გადადო რა. აი ამ 500, 700, 800. გააჩენ ხელფასი რა როგორ აგაკ. აი ალბათ ახლა კაი მენეჯერის ხელფასის 20%-ს გულისხმობ. ხო ხტები არა. ხო აი მე მინდოდა მაინც საშუალო ხელფასი რაც გვაქვეყანა ჩვენ ხო გაჭირებული ქვეყანა ვართ. საშუალო ხელფასიდან აი არა, კაი მენეჯერულ პოზიციაზე რო ხარ, კი როგორ არის ხა გეუნები აი Google-ის ერთი აქცია ღირს მე მგონი სადღაც $300 რაღაც $300. $300 просто ერთი აქციის ნახევარ აქციას ვერ იყიდი. მინიმუმ $300 გინდა ერთი აქცია რო იყიდო რა. ხო და სადღაც 700 და ორი აქცია რო ამატო ის დივიდენდით შემოვა რაღაც კიდე ჩაამატო ეს 3-5 წელიწადში ეს სურათს არ ქმნის. ის ფუსლის გადაკეცვაც 55 გადაკეცვა ხო არის 380 30 გადაკეცვა დიდი ციფრი არ არის. ბოლო 5 გადაკეცვაში არის გაცხდება კატასტროფა. იგივეა Warren Buffett-ის მოგების ის რო ნახო რა. ძირითადი მოგება, ანუ ძირითადი მისი 385 მილიარდი რო გითხარი, ძირითადი 90% ამ კაპიტალის აკუმულირება მოხდა 60 წლის მერე დაამუღამა. 60 წლის მერე გახდა, თორე მანამდე გავღავებდა, ანუ ნელ-ნელა მიდიოდა ღიღინით რა. იმ ხელა კაპიტალი არ ქონდა. 60 წელი, წარმოიდგინე 38 წლის იყო აქციების ის რო დაიწყო, ხო? 60 წლის რო გახდა არაფერი არ იყო. და 60 წლიდან ბოლო 30 წელიწადში იმიტომ რომ ეგ არის კაკრასა ანუ კომპაუნდ ინტერესი ეგ არის ანუ კომპაუნდი ზრდა რომ მომე 1 ხვალმოქცე მორს მომე 2 ხვალმოქცე მოთხს შენ რო ბანკთან მიხვიდე ისეთი ხელშეკრულებას თუ გაუფორმებ თუ მოახერხებ რომ რაღაც კაპიტალს რო დაუდებ წელიწადში რასაც გაგძლევს სარგებელს მომდევნო წელს იმ სარგებლიანად მოქცეს მერე კიდე იმ სარგებლიანად ერთ შენიერ დღეს მოვა ბანკი და გეტყვის რომ ვეღარ გაძლევ ფულს და წაიღე ბანკიო რა იმიტომ რომ ვერა ის იმ ხელა შეიძლება გახდეს რომ ვერ გადაგიხადოს ამიტომ ესე არც ერთი ბანკი არ გაგიფორმოს ბანკი გიფორმოს რასაც დებ სულ იმის პროცენტს გაძლევს ნამატ პროცენტს კი არ გაძლევს მეორე წელს დაემატა იმ დლიანად 7 იმის 3% ეხარო იმის 3 ანუ იმიტომ რომ ეს ასტრონომიულ ციფრებამდე ადის მაგრამ თავიდან არ ეტყობა არაფერი მერე ფეთქდება ბოლო 5 დარიგებაში ხდება ამბავი ვახ ძალიან საინტერესოა ეს მოკლედ ეხლა დასაწყისში რაც ვისაუბრეთ ხო ფლამინგო რაღაცა რამდენ რამეზე გადავედით ხო ქაოტურად ვსაუბრობდით მაგრამ ძალიან საინტერესო საუბარი იცი რა არის ინფორმაცია რომელიც არ ჩანს ისიც ინფორმაცია მარტო იმიტომ რომ შენ ვერ ხედავ არ ნიშნავს რომ ის იქ არ არის შენ ვერ ხედავ просто და იმ ინფორმაციის ნახვა უნდა ისწავლო ეგ ძალიან მნიშვნელოვანი თემაა რა აი ეს ახლა რაც მოვყევი ხო ეს ინფორმაციის ამბავი შენ იცი როგორ მოუგო ანდრეი აგასიმ ბორის ბეკერის პირველი ანუ ადირე აგასი მეორე ჩოგანია იგებს ყველაფერს ბიჭო შეხვდება ამ ბორის ბეკერის და დაახევს ჩოგანს თავზე მოკლედ დააკეცავს იმას კორტს და მიდის სახში და გავშე ერთი წააგო ფინალი 2-3 ყველას უგებს მანამდე და უკვე სახში რო იცის რომ ის აქ ხო იცი გემართება ის რაღაც კომპლექსი აქვს რა სახში ზის და უყურებს ბორის ბეკერის თამაშებს ბავშვობიდან კასეტას ჩადებს გადაახვევს მოიცი გროგ და რას ურტყავს როგორ ურტყავს რაღაც მოკლედ სწავლობს რა სად აქვს სუსტი წერტილი რომ იპოვოს და იქნებ მოუგოს რა რაღაც მომენტში არა და ბიჭო თავი რო დაანებოს ამან პირველ ჩოგანმა მალე დაანებებს თავს რა და რო დაანებოს და ავტომატურად ეს გახდება პირველ ჩოგანმა არ უნდა ესე პირველ ჩოგანობა ეხავს ყოველთვის მეორე იქნები რა მოკლედ გიშს გავს და ერთ მომენტში დაამუღამა რომ აი ბურთი ააგდო და პადაჩა უნდა ჩააწოდოს და მოუქნია ეს პადაჩა ჩააწოდა და იმან აუღო და რო აუღო თამაშის დროს კამერა ისეა რომ ბიჭო ენას ყოფს იმ ხარეს და მე იქით უშვებს ბურთს რა
მოიცა გადაახვია და აკვირდება და ეხლა მარტო ენას უყურებს, გაიგე? ყველა ბურთი აღარა ბიჭო, ყოველთვის ამას აკეთებ, ბავშვობიდან შვება. აი ვითომ აქეთ უნდა გაუშვებს რა, გამოყოფს ენას და უცბად იქით უშვებს. ახლა გამოყოფს აქეთ უშვებს. ქვეცნობიერად არც იარაღი. ხო, ნერვიულობა აკეთებინებს, ციკია რა. მოდი აქ შენ და გაიჩიტა იმაზე რა ქვია, უიმბლდონზე დგანან და ეს ბურთს აღარ უყურებს, ეს ენას უყურებს და გააპარტახა შენი ბორის ბეკერი ერთხელ, მერე შეხვდა ამერიკან ოპენზე, გააპარტახა მერე ისე 4 ფინალი მოუგო იმის ენის მერე. და ბოლოს დაანება იმან თავი და ნუ კაროში და ოქტომბერფესტზე შევხვდიო YouTube-ში რომ მოსერჩო ხო ბორის როგორ მოუგო ანდრია აგასი ბორის ბეკერის ანდრია აგასი ამას ყვება ეხლა საიდან ვიცი ანდრია აგასი ყვება თვითონ ამას ოქტომბერფესტზე შევხვდიო მე ერთმანეთს ლუდი დასალებათო და ვიცი როგორ მოგიგეო და როგორო და აი ენას ყოფო შენო იქით ხარეს მე ბურთი კითხულობ და ტიპიო კინერამ სკამი და რას ლაპარაკო გაუტყდებოდა ანუ რა ენა შენ ენას უყურებდიო და ზოგჯერო დაჟეო ბურთო გაშვებინებდიო იმიტომ არ მიმხვდარიყავი რომ ენა კონტირ ვარ დაეცვა ხო შენ წარმოგიდგენია ბორის ბეკერი ლეგენდა ტიპს როგორ ხელში ეჭირა თურმე აი რა სადაც უნდოდა ლაგამი რო გაქვს ცხენისთვის ამოდებული და სადაც გინდა მიახვევინებ ხო და მე იმის თქმა მინდა რომ ინფორმაცია რომელიც არ ჩანს ისიც ინფორმაცია და იმიტომ რომ შენ ვერ ხედავ არ ნიშნავს რომ ის იქ არ არის ეხლა ეს ენა ყველა მოწინააღმდეგისთვის მაგიდაზე იდო ნებისმიერ ტიპს შეეძლო მოეგო მე არ ვიცი ხა კარგად შოგბურთი თამაში მაგრამ რაღაც დონის შოგბურთელი რო ყოფილიყავი მოუგებდი რა ამ ენის გამო და ვინ ისწავლა ამ ინფორმაციის კითხვა თუ არა ერთმა იმ ტიპმა თორე წასაკითხე ანუ ინფორმაცია იყო პროსტა ამის წაკითხვა არ იცოდა არავინ ხო და ეგ არის მუღამი რომ შენ რაღაცას რო აფასებ იქ რაღაც ინფორმაციები არის რომელსაც რო ვერ ხედავ არ ნიშნავს რომ არ არის და თუ იმის მიგნებას და ამუღამებ როგორ მიაგნო ამ ინფორმაციას როგორ წაიკითხო ეს ერთ-ერთი კაი მაგალითია ხა მე რაც მოვყევი ფლამინგოს ამბავი ეს ესეთი ფიქრის მულტიდისციპლინარული ფიქრის მომენტი ძალიან ბევრ ქვას ამოატრიალებს და ქვის ქვეშ რადევს განახებს რა ფიქრისთვის ძალიან მაგარია ეგ რა და ხო არასტანდარტული მიდგომა არასტანდარტული ხედვის აბსოლუტურად სხვა პერსპექტივებს გიხსნის რა კი ძალიან მაგარია ანუ შენ ფტლად არ უყურებ რა უყურებ 3-4 დეში 5 დეში სხვადასხვანაირად უყურებ ეგ მაგარი რამეა ძალიან გასწორდა კაი ხანი ეს არ მისიამოვნია ამდენი საინტერესო ინფორმაცია მართლა იმიტომ რომ იმდენად საერთოდ უცხოსფერო არის და იმდენად ბევრი რაღაც მივიღე. შეგიპირებთ რომ ახლა მომავალში კიდე ერთი გავამეოროთ. სიამოვნებით. და მე უფრო მომზადებული მოვალ. მოდი ეს ვეცდები უფრო აზრიანი შეკითხვები დავსვა და უფრო მეტი გავაგებინო ჩემს მაყურებელს. კი, მესმის, მაგრამ შენ ნუ ყველას ვეუბნები რომ უაზრო შეკითხვა ძალიან კაი შეკითხვები რომ უაზრო პასუხია უაზრო. შეკითხვა უაზრო არ არსებობს. ეინშტეინზე იძახოდნენ დებილიაო. ისეთ კითხვებს ვსვავდა. მაგრამ ამ კითხვებით ისეთ hidden რაღაცეებს ქაჩავდა, რომ მე საკითხი იცოდა ყველაზე მაგრა. სწორია, კი. თემა ეგ არის. სწორი თეზისია, კი ბატონო, არსებობს აბსოლუტური კითხვა. პასუხები შეიძლება იყოს. პასუხი იდიოტური არსებობს, რამდენიც გითხრა. ზო, მაშინ კიდე უფრო მომზადებული შემდეგი პოდკასტისთვის მოვალ და კიდე რაღაცა საინტერესო თემებზე ჩავშალოთ. რა დესერტი მაქვს ფინალური ესეთი აკორდი ამ პოდკასტის არის რჩევა ხოლმე. ძირითადად არის ეს პოპკულტურიდან. თუმცა არის შეიძლება იყოს მუსიკალური ნამუშევარი, შეიძლება იყოს წიგნი, შეიძლება იყოს კონკრეტული ინტერვიუ, პოდკასტი, მოკლედ, სახელს ვამბობთ. მე ესე ვაკეთებ აქ აფიშა ნათდება. რაზეც ფიქრობთ, რომ ჩვენმა მაყურებელმა დრო რო დახარჯოს მინიმუმ ესთეტიურ სიამოვნებას მიიღებს, მაქსიმუმ შემეცნებას დაემატება ზემოდან. რიგრიგობით. 3 თქვენ, 3 მე. დაიწყებთ თუ დავიწყებთ? დაიწყებთ. ოკეი, რადგან მაინც მეტნაკლებად მინდა რომ სპეციფიკიდან გამომდინარე საუბრის რაღაცა შორი ახლოს იყოს. ფილმის სახელი დამავიწყდა, მაგრამ ეხება ფინანსურ კრიზისს, კრისტიან ბეილი რო თამაშობს, ფინანსური კრიზისი Big Short-ი. ეს არის ძალიან საინტერესო ფილმი, true story, ნამდვილი ამბავი, როდესაც 2008-ში იყო ფინანსური კრიზისი. ხო, 2008-ში ტიპი შეამჩნევს რომ რაღაცა ძალიან ნიტო ხდება. ჩემ ჯიბეზე გავიარე. მართლა ხო? ხო და ეს ტიპი ამჩნევს კრისტიან ბეილი თამაშობს საოცრად, რომ და ბევრი მაგარი არტისტი ეგ ბრედ პიტიც არის, ბევრი კარგი არტისტია. ამჩნევს რომ ფინანსურ სექტორში რაღაცა ხაია, რომელსაც ვერ ამჩნევს გარდა ამისა.
იწყებს გამოთვლებს, ეხლა ვარ დაგისპოილეროთ ყველაფერი და მაგარი კინოა. იცით როგორი ფილმია, რომ აი ეს თან თამაშობს, ნუ აი უნიკალურად, რაღაცნაირი პერსონაჟია და ხო, სულ კაბინეტში რაღაცებს აკეთებს. მოკლედ, მე პირველ რჩევას დაგიტოვეთ Big Short ესე ქვია, ხო? ბატონო, ჩემი ეს იყოს. თქვენი. ოკეი, ჩემი არის მეც მაგ კუთხით გეტყვი, მაშინ ოღონ არა პირდაპირ საფონდო ბირჟაზე Moneyball. ეს არის Brad Pitt-ის, ხო? ბეისბოლის ტრენერი როგორი კარგი ფილმია. და მან ძალიან მაგარი კედვის კუთხეები. აი ხო, ზუსტად ეგ გამახსენდა. ის ტიპი ის პუტკუნა ტიპი რო არის, ხო? მენეჯერი რო ყავს. ის ტიპი ბეისბოლისტებს აფასებს ძალიან არასტანდარტული. როგორც უნდა შეაფასო კომპანიის აქცია, ის value, ის ღირებულებას, ის არ უყურებს ფასს, ის არ უყურებს, იქ გახსოვს ის ბოის სკაუტები რო ყავს და სკაუტები იძახის რომ ისო ცუდი ცოლი ყავსო და რახან ცუდი უშნო ცოლი ყავსო და თვით შეფასება დაბალი აქვს და რახან თვით შეფასება დაბალი აქვს, კაროჩე არ გვინდა ისო ნარკოტიკებზე დაიჭირესო მარიხუანას ეწევა. სხვა კრიტერიუმები როა შეფასება. რა, ტიპიო ყველაზე მაგრა იღებსო სახსო. მოქნება კეტისო აქო გარტყმა 50%-იანიო. რაში მაინტერესებს? ჯამი რო გამოყავს და წარმატების ფორმულა. ჯამი გამოყავს და ღირებულებას, ანუ ეს ბეისბოლისტი ეუნება არავის არ უნდაო. ჩვენო შეგვიძლიაო 100,000-ად ვიყიდოთო. მაგრამო შედეგითო საუკეთესო არისო. ეს ტიპებიო ვერაფერს. ანუ მე მაგ კინოს ვიტყვი. ოკეი, Moneyball, ხო ესე ქვია? Moneyball. ოკეი, Moneyball. ჩემი მეორე რა იყოს? მოდი, რადგან წეგან ვახსენე, ვისაც არ გინახავთ, Scorsese-ია, ხო თუ არ ვწდები Wall Street-ი რა? შეიძლება მეშლება, რატოღაც მახსოვს Scorsese-ია, იგივე არტისტი. Wall Street-ი. პაძელნიკად რო ყავს რა. საოცარი Wolf of Wall Street. Wall Street-ის მგელი ეს არის. დიკაპრიომ ვერ აიღო ამაში, მე შემდეგ წელს აიღო ოსკარი. მაგრამ ნუ ფენომენალური ისტორია, რომელიც მართლა მოხდა 80-იანებში, აი ამ ტიპზე ბელფორდზე, რომელიც ასევე ერთი მომენტი იქ თამაშობს ფილმში. როგორ შექმნეს იმპერია ტყუილზე, უბრალოდ დერსკს ქილებზე თავის დროს და ეს იყო ხო ფსიქოლოგიაზე, იმიტომ რომ პრეცედენტი აქამდე არ არსებობდა Wall Street-ზე მსგავსი რაღაცის და რაში გადაიზარდა ეს ყველაფერი და ფინალით საოცარი ერთ ცნობილი ფრაზა მომყიდე რაღაცა კალამი რა მაკედან მოდის. მოკლედ, ვისაც არ გინახავთ, ნუ აი აუცილებლად სანახავი ფილმი არის. Wall Street-ის მგელი, ჩემი მეორე. მე ვიტყოდი The Founder. დამფუძნებელი. The Founder, McDonald's-ის ისტორია, ურა კარგია, მაიკლ კიტენი თამაშობს. როგორი კარგია. ძალიან მაგარი. ძალიან კარგია რა. მანდაც ეგ ღირებულების დევნა ჩანს. როგორ ვერ ხვდებიან ის ძმები რა უჭირავთ ხელში და ეს ვიღაცა ტიპის ადღაც იმ წვენსაწურების თუ მიქსერების გაყიდველი ტიპი ურა მაგარია. ჩაავლებს. და მე ამაზე ერთხელ დისკუსია მომივიდა რომ დაახიაო, რა პუნქტიო ბიზნესი აახიაო და ეს მორალი აქ უნდა გამორიცხო, ბიზნესი აახიარა და ღირებულება ნახა და ჩადო და წავიდა. ხო, არავითარ განგსტერული გზით და არაფერი, ხო, ჩისტა ბიზნესურად. ისინი ხელს უამისოდ ისინი ვერ გან შეიძლება McDonald's ისე ჩაევლო ისტორიაში უეჭველი არ გვიცოდნო და არავის უეჭველი ეგრე იქნებოდა. ის ტიპი იყო ვინც ეს ამოწია და დააყენაზევით მე რა რომ მისი არ იყო. დაიჭირა და შემოდო თავზე აუცილებლად სანახავი ფილმია. აუცილებლად მაიკლ კიტენი, ახალი ფილმია სხვა შორის რამდენიმე წლის, რა ერთი 4-5 წლის წინანდელი ფილმი არის. რეი კროკის ისტორია McDonald's. როგორ შეიქმნა ანუ McDonald's-ის თემა, როგორ გახდა ერთ-ერთი უდიდესი იმპერია, ესეც რაღაცა მსოფლიო ბაზარზე რა. ძალიან კაი რჩევა არის. ოკეი, და მესამე რა დავტოვე ამ თემატიკაზე ხა. რა ესე ბევრი თითქოს არ მახსენდება. ნუ არის იქ რაღაც ავტობიოგრაფიული ფერარის ისტორია შეიძლება აიღო, ფორდის ისტორიაც არის რაღაცები. მაგრამ მოდი, სულ სხვა რაღაცას დავტოვებ ეხლა. სულ სხვა უბრალოდ რადგან ფინანსური კრიზისი ვახსენეთ. ეს არის ჩემი ერთ-ერთი უსაყვარლესი ფილმი ბოქსიორზე. JJ Braddock-ზე, ეს არის მსოფლიო ჩემპიონი, ნამდვილი ამბავია. ის თამაშობს, გლადიატორში ვინ თამაშობს? Russell Crowe-ро თამაშობს. ეს არის ფენომენალური ისტორია. ჩემპიონის, რომელიც იყო პირველი მსოფლიო ომის შემდეგ რაღაც მსოფლიო ჩემპიონი, მერე მოხდა უმძიმესი ამერიკისთვის წლები, ეს არის რაღაცა შიმშილის და უბედურების წლები და ეს ტიპი გაკოტრდა ოჯახთან ერთად, გადის საოცარ ტრაგედიებს. მაგრამ ბრუნდება რა.
და ხდება ისევ ჩემპიონი. როგორ რა ხდება იქ როგორი ეს კრიზისი როგორ მოქმედებს ანუ მაგიტო გამახსენდა რა გარდა იმისა რომ გენიალური ისტორია. ძალიან მაგარია. მე მგონი რა ქვია JJ-ის რა ქვია ბულდო ცაცია თუ ბულდოგით. მოკლედ ამ შოუს სახელი არ მახსოვს, მაგრამ ფილმი რომელიც თან განახებთ ამერიკას, როდესაც ეს კრიზისი იყო იმდროინდელ ამერიკას და თან ნახავთ ერთ-ერთი ძალიან მაგარი ჩემპიონის ისტორიას, რომელმაც შეცვალა ბევრი რაღაც. ავტობიოგრაფია. კი, ესა ნამდვილი ამბავი, მე ეს მეორე მსოფლიო ომში იბრძოდა, იყო ვეტერანი დაბრუნდა, რაღაცა პატარა ქალაქში დასახლდა, ხიდი არის აშენებული მის, ანუ აი ესეთი მეცენატი ტიპი გახდა და მოკლედ საოცარი ისტორია. სახელი არ მახსოვს, მაპატიეთ, მაგრამ ნუ აი ჩემ მესამე იყო ეს. იცი რა არის ავტობიოგრაფიებზე მე ნადირობ. მე დოკუმენტურებს უზივარ ხოლმე ძალიან ისე რა. Netflix-ის დოკუმენტურებზე იმინაში გითხარ შესული და მე კიდე აი ამ ანტრეპრენერებზე და ამ ტიპების ბიოგრაფიებს ვკითხულობ გიჟივით. მე ამ ჩემი პოდკასტები ძირითადად აი ანუ ვკითხულობ მარგალიტებს ამოვალაგებ ამ წიგნებიდან და მე აი როგორც ეხა შლიდი სხვადასხვა სფეროდან აი ეგრე ვაკავშირებ რაღაც მომენტებს რა და მეც მსიამოვნებს ამის კეთება, იმიტომ რომ მაგარი კაი რაღაცეები გამომდის იქ გონებაში ბევრი ლამპოჩკა მენთება და მე ამას რო ვქმნი, კაი პონტია რა, ბიზნესის ხიდებსაც ვაგებ. და ეხლა ეს რო თქვი ეს ავტობიოგრაფიის ამბავი დამია. ძალიან კლასნია. მე მესამეს ვიტყვი შეგვიძლია წიგნიც იყოს, არც ეგაა პრობლემა, რაც გაგეხარდება. იყოს სერიალი იყოს, რაც გაგეხარდება. ოკეი, წიგნი მაშინ იყოს წეგანაც ერთი წიგნი ვახსენე this Flamingo Smile ეგეც კაი წიგნია. მაგრამ ორივე ამოვანათოთ ვაფშე არა პრობლემა. Flamingo Smile და მეორე არის აი ამას ვიტყვი ეს არის the selfish gene ანუ egoistic gene. ეს არის ბიოლოგიური ესეც და სხვადასხვის ეს წიგნი რამოდენიმე ადამიანს ურჩიე. ბევრი წიგნი ურჩიე და მე რომ მოვიკითხავ ხოლმე რა დაგევა ხო რა დაილეკა. ამ სამნი იყვნენ სხვადასხვა ადგილზე ყველა ტოვებს ამ წიგნს რა არავინ მაგარი იყო ის მაგრამ ეს წიგნი მეთქი არა ეს ვერ ჩაგვა ჰუკი ანუ კაუჭი ვერ გამოგდო და ერთი კვირის წინ ჩავწერე პოდკასტი ამ წიგნის კაუჭი გავაკეთე რა რამ უნდა გამოგდოს ამ პოდკასტში ამ პოდკასტ ეს მიდევს და ამ წიგს ვიტყვი რომ ორივე ამოვანათოს selfish gene და ის Flamingos ისიც ამოვანათო. The Flamingo Smile. აბატონო ორივე ყდა დაეტევა ეკრანზე არა პრობლემა, აბატონო ამონათებულია. მადლობა. ურმესი მადლობა. ძალიან საინტერესო 2 საათი გავატარე. 2 გავიდა საათი. ეხლა ვიგეთქვით რამდენი გავიდა. საათი და 56. ეგრე გადის ხოლმე, როცა გემრიელად მიდის, ისე გადის დრო რომ ვერ გაიგებ. როგორც დავთქვით, გავამეოროთ. ოკეი. ახლო მომავალში სიამოვნებით. წარმატებებს გისურვებთ რა. მთელი გულით როგორ გეკადრებათ? მართლა ურმესი მადლობა რომ ესეც საინტერესო დრო მატარებინეთ. წარმატებები ყველა გეგმებში, იმ საქმეებში, რასაც ხართ ჩართული, ურთულეს საქმეებში. წარმატებები, ნერვები, მოდი ასე ვთქვათ, ნერვები და მოთმინება რა, რაც ალბათ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი კომპონენტია. კი, ამ ამბავში. თქვენ რა გითხრათ, ჩემო ოქროებო? თქვენც მადლობა 2 საათი რომ ჩვენთან ერთად იყავით. ისწავლეთ არასტანდარტულად აზროვნება, ყველაფერში გამოსადეგია. დაწყებული ფინანსებიდან ცხოვრებაშიც არასტანდარტული აზროვნება, ხსნის სხვა პერსპექტივებს და ძალიან ბევრი რაღაც იცვლება ცხოვრებაში. ეს ჩემ ტყავზეც გავამიცდია სხვა მიმართულებაში და ზოგადად ალბათ ზრდისთვის და არა მარტო მენტალური და ზოგადად ნებისმიერი სახის ზრდისთვის ეს ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი გზაა, რომელიც უნდა გადგება. შეგახსენებთ, არხის გენერალური სპონსორი კონტენტის წარდგენი აჭარა ბეთია. სულ ყველას. ტრადიციულად გაკოცეთ კისერში. არა. სერიოზული პოდკასტი.